გამარჯობა ეთერში სოლიდარობის დრო TV 4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. Ჩვენი სტუმრები არიან ისტორიკოსი ნუკრი შოშიაშვილი და სოლიდარობა მშვიდობისთვის წევრი იურისტი ჯაბა ჯანკვეტაძე. Მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები და სანამ ჩვენ დღევანდელ თემებზე დავიწყებთ საუბარს, მე მინდა შემოგთავაზოთ საინფორმაციო კოლაჟი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტებმა მოამზადეს. Შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Გამოუყენებლობის შესახებ, ასევე დე ფაქტო საზღვრების დელიმიტარიზაციისა და დემარკაციის პროცესის დაწყება ნათქვამია განცხადება. Სამხრეთ კავკასიაში არსებობს შანსი დაიწყოს კონსულტაციები რეგიონული ინტეგრაციისთვის. Ამის შესახებ აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა განაცხადა. Მხარეებს შორის პირველი შეხვედრა საქართველოში უკვე გაიმართა, სადაც სამხრეთ კავკასიის სამი ქვეყნის პრემიერ-მინისტრები შეხვდნენ ერთმანეთს. Ალიევმა ბაქოში საქართველოს, აზერბაიჯანისა და თურქეთის თავდაცვის მინისტრების შეხვედრაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სამხრივი თანამშრომლობის ფორმატი არამარტო თავდაცვის, არამედ ეკონომიკურ განვითარებასაც გულისხმობს. Ჩვენმა ქართველმა მეგობრებმა იციან, რომ საქართველოს ენერგოუსაფრთხოება სრულად დაცულია, მიუხედავად იმისა, თუ რა მოხდება დიდ მოთამაშეებს შორის, რადგან ეს არის მიწოდების სანდოწყარო, რაც ორი ქვეყნის მეგობრობაშია გადაზრდილი, აცხადებს ალიევი. Მისი ვეთქმით, სომხეთთან სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ აზერბაიჯანი მზადა ამ პროექტში სომხეთთანაც ითანამშრომლოს. Თბილისში აფხაზეთის რეგიონიდან 1980-იანი წლების შეიარაღებული მოქმედებების დროს უგზო-უკვლოდ დაკარგული 23 პირის ცხედარი ჩამოასვენეს. Სახელმწიფო მინისტრის აპარატისა და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ერთობლივი თანამშრომლობით ქართულ-აფხაზური საკოორდინაციო მექანიზმის ფარგლებში იდენტიფიცირებული პირების ოჯახებისთვის დაბრუნება მოხერხდა. Მათგან 21 სამხედრო და 2 მშვიდობიანი მოქალაქეა. 17 მებრძოლ დიღმის ძმათა სასაფლაოზე, დანარჩენებს კი ოჯახების გადაწყვეტილებით სხვადასხვა ლოკაციაზე, მათ შორის საგვარეულო სასაფლაოებზე სამხედრო პატევით დაკრძალავენ. სამოქალაქო პანაშვილის სამების საკათედრო ტაძარში ორი დღის განმავლობაში გაიმართება. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ჟენევის მოლაპარაკებების 59 რაუნდის შემდეგ განცხადებას ავრცელებს, სადაც სოხუმისა და ცხინვალის რეგიონის უსაფრთხოების გაძლიერებაზეა საუბარი. უცხები ცნობით, ამის მიზეზი შავი ზღვის რეგიონში ნატოს მზარდი აქტივობები და საქართველოსთვის თანამედროვე ტიპის იარაღის მიწოდება გახდა. Აუცილებელია სამართლებრივად სავალდებულო შეთანხმების გაფორმება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ საქართველოს მიერ ძალის გამოუყენებლობის შესახებ. Ასევე დე ფაქტო საზღვრების დელიმიტარიზაციისა და დემარკაციის პროცესის დაწყება ნათქვამია განცხადებაში. Ცნობისთვის, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 59 რაუნდი 5-6 დეკემბერს გაიმართა. Მთავარი თემა კვლავ საქართველოსა და რუსეთს შორის უსაფრთხოების საკითხს შეეხებოდა. Ორად გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება გრძელდება. Პარტია ამჯერად კასპის რაიონული ორგანიზაციის 6-მა წევრმა დატოვა. რადიკალური პარტიის ყოფილი წევრების განცხადებით აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზი ახალი მენეჯმენტის მიერ შეუსრულებელი დაპირებების ფონზე პარტიის დასუსტებაა. მათი ვეთქმით, ისინი მანდატების დატოვებას არ აპირებენ, არამედ გააგრძელებენ ბრძოლას ნიკა მელიას ახალ გუნდთან ერთად. Ენერგოომბუდსმენის სალომე ვარდიაშვილის განცხადებით მომხმარებელთა საჩივრების რაოდენობის მიხედვით წყალმომარაგების სექტორი ლიდერობს. მისი თქმით, არ დარჩა უბანი დედაქალაქის მასშტაბითაც, სადაც დარღვევას არ ჰქონდა ადგილი. ელექტრონულმა მიმართვიანობამ კი წლის განმავლობაში 10,000 გადააჭარბა. ენერგოომბუდსმენის წლიური ანგარიშის მიხედვით პრობლემებია ბუნებრივი აირის მიწოდების ხარისხთან დაკავშირებითაც. 2022 წელს ბუნებრივი გაზის წვის შედეგად წარმოქმნილი მხუთავი აირისგან ინტოქსიკაციის 76 შემთხვევა დაფიქსირდა, 15 ადამიანი კი გარდაიცვალა. ისრაელსა და ჰამას შორის საომარი მოქმედებები გრძელდება. კონფლიქტის ხელწერტილად კვლავ ღაზას სექტორის სამხრეთ ნაწილში მდებარე ქალაქი ხან იუნის ირჩება. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით მათ ქალაქის ცენტრალურ ნაწილამდე მიაღწიეს. ასევე ისრაელის ტანკებმა ჩრდილოეთ ღაზაში ჯაბალიას ლტოლვილთა ბანაკი ალყაში მოაქციეს. ისრაელის პრემიერ-მინისტრი კი უკან დახევას არაპირებს. ბენიამინ ნეთანიაჰუ აცხადებს, რომ ვიდრე არსებულ თანამდებობაზეა, ღაზას სექტორი პალესტინის მთავრობის მმართველობაში არ გადავა. Paralelurat, Gaeros generalurim divani Antonio Gutierreși da pirisprebul mharep cecxlis șeçqotisken mouzodebs da aghnishnavs rom Gaza sektorshi mtsvave humanitaruli krizisia. Man generalurim divnis tanamdebobaze qopnisas pirvelad gamoiqena tsestebis 99 mukhli da ushishroebis sabchos mouzoda da eghmaros Gazashi humanitaruli katastrofis tavidan atsilebashi. Israelisa da Hamasis mimdinare samkhedro da pirisprebas 1200-amde ebraeli da 16200-ze meti palestineli emsqverpla. Thank you.
Americii Შეერთებული შტატების სენატმა უკრაინისა და ისრაელის დახმარების კანონ პროექტი დაბლოკა. BBC-ს ინფორმაციით, რესპუბლიკელმა სენატორებმა მხარი არ დაუჭირეს 110 მილიარდი დოლარის დახმარების პაკეტს, რომლის თანახმადაც 61 მილიარდი დოლარი უკრაინისთვის იყო განკუთვნილი. Რესპუბლიკელები ითხოვენ, რომ უკრაინის დახმარება დაკავშირებული იყოს Americii Შეერთებული შტატების საიმიგრაციო პოლიტიკის საკითხთან და შტატებში თავშესაფრის პოლიტიკის გადახედვასთან. Უკრაინის დასახმარებლად წარდგენილი კანონ პროექტის დაბლოკვას უკრაინის Prezidentis administrației ყოფილი მრჩეველი Alexei Arestovici გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ დღეს ყველამ კარგად უნდა დაინახოს თუ რა ხდება კონგრესში, რადგან ამერიკული ელიტის ნაწილი ფორმალურად მზად არის გაწიროს უკრაინა თავისი მცირე შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის. Americii Შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამერიკასა და რუსეთს შორის შესაძლო სამხედრო დაპირისპირებაზე ალაპარაკდა. Თუ ვლადიმერ პუტინი უკრაინას დაიპყრობს, ამერიკელ ჯარისკაცებს რუსი ჯარისკაცების წინააღმდეგ ბრძოლა მოუწევთ. ჯო ბაიდენის ამ განცხადებას რუსი დიპლომატი ანატოლი ანტონოვი გამოეხმაურა. მისი განცხადებით ვაშინგტონმა რეალობასთან კავშირი დაკარგა და ამგვარი პროვოკაციული რიტორიკა პასუხისმგებლიანი ბირთვული ძალისთვის მიუღებელია. Chinetis prezident Xi Jinping s-a dat Eurocavșiris Magal Chinosnep Shoris Pekin și Shehvedra Gaimarta. S-a dat Mhareb Masavacro Urtier Tobebida Ucrainis Sakit Higani Hiles. Eurocomisis prezidentis Ursula von der Leyen is Gans Hadebit Chinetis s-a dat Eurocavșir Shoris Arsebops Mkapio Gans Hovebebi. Romlebit sunt Damogwardes. Holo Xi Jinping is Shepasebit Chinet Mada Eurocavșirma Global Urgamot Webs Erta Dunda Upasuhon. Azerbaijanul și Rigăreșe s-a prezident o arceune bicainișnă. Amișe s-a găbit informația Azerbaijanului media afrselebs. Prezidentul Ilham Aliyev a agnișnut tanda ca și răbit canț hade bascheliu pe muațera. Gang argulebis tanahmad Azerbaijan și s-a prezident o arceune bi orietas odsta odhitlis. Șvit tebervals četardeba. Taubrundit pirdapir eterši, ce nahet kolaži, nu principši dam taurda informații, Čanda Ilham Alijevi, ce ni mezobeli kuernis lideri, Romelmac, raudenat sucna urada carunda Čandes, Ariho principši cina piroba, Romga moec hadebina Rigareše sa prezidentu arčevnebi, Tumca i Rogorc Vigept, Švit Teberuals, Azerbaidžani, Gamartaus, Rigareše sa prezidentu arčevnebs, Prezidentma უკვე ბრძანებულებას ხელი მოაწერა და საინტერესოა რატომ მოხდა ეს. Თან ეს ხდება მას შემდეგ, რაც რუსეთში გამოცხადდა საპრეზიდენტო არჩევნების ვადა. Იქ ეს არჩევნები გაიმართება 17 მარტს, ანუ დაახლოებით ერთი თვით ადრე უკვე იქნება გადაწყვეტილი აზერბაიჯანში ამ ქვეყნის ლიდერის ბედი, თუ ვინ გახდება მომდევნო პრეზიდენტი და ვფიქრობ არ უნდა იყოს რთულად გამოსაცნობი, რომ ეს იქნება კვლავ Ilham Heydaroglu და ნუკრი თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, როგორ ფიქრობთ, რატომ გააკეთა Ilham Aliyevმა ასეთი როკი პოლიტიკური, თუ კი მას პრინციპში რაიმე საფრთხე პოლიტიკური არ იყო, რაიმე იმის ნიშანი, რომ ყოფილიყო რაიმე ესეთი ტიპის საფრთხე, რატომ დაანონსა და რატომ გადაწყვიტა, რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნები? Როგორი იქნება თქვენი შეფასება? Პირველ რიგში ის, რომ თვითონ აზერბაიჯანი დღეს არის საკმაოდ, ესე იგი, მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოთამაშე ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ამ ბოლო პერიოდში ხედავთ წარმოუდგენელ რაღაც ქცევებს დასავლეთთან მიმართებაში, რაც ბოლო რამოდენიმე ასწლეულის განმავლობაში ესეთი რაღაცა არ მოხდარა უბრალოდ. გაიხსენოთ, ხო, USAID-ის გაგდება პრაქტიკულად, ელჩების დაბარება და შენიშვნების მიცემა. Da, ესეთი პოლიტიკა რო აწარმო, უნდა ქონდეს რაღაცა გარანტიები ლეგიტიმაციის მაღალი დონის. ლეგიტიმაცია ახლა გასაგებია, რომ დასავლეთის კრიტიკის ხაზი იქნებოდა ის, რომ ესა დიქტატორი, რომ აი ეგრე არაძლევს საზოგადოებას არჩევნების უფლებას და გასაგებია, რომ ამაზე უნდა აგებულიყო ანტიალიევური კამპანია. Და ეს ნაბიჯი პრინციპში ასწრებს აი ამ დასავლურ ნაბიჯებს და ასწრებს მთელ რიგ, ესე იგი, მოვლენებს და უკეთებს, არამედ უკეთებს, არამედ იკეთებს დიდ ფართ ლეგიტიმაციისთვის. გასაგებია, რომ ახლა ალიევი ისე მოვა ხელისუფლებაში, ბეგუნი არავის არ ეპარება ეჭვი, არც გარეთ ძალეს და არც შეშიძლებს, მაგრამ ახლა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. კავკასიურმა სახელმწიფოებმა, სომხეთის გარდა,
ვიგრძენით ჩვენი რეგიონის მნიშვნელობის გაზრდა ამ ომის შემდეგ. ვიგრძენით ეს და რას ნიშნავს ეს გრძნობა? Აი ეს ხომ არ არის უბრალოდ რაღაცა მოლოდინი, ეს არა მოლოდინი, ეს არის რეალური რა. Მომავალი აჩვენებს, აი დღესაც ჩავიდნათ ხო ამ დღეებში ევროკავშირის ლიდერები ჩინეთში, მომავალი აჩვენებს, რომ ეკონომიკური განვითარება დღეს დაკავშირებულია ორ ცენტრს, ევროპასა და ჩინეთს შორის ვაჭრობაზე. Და ამ ვაჭრობის დამაკავშირებელი გზები, რადგან საზღვაო არ არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ თუ შევხედავთ ელემენტარულ რუკას, ნახავთ რომ ჩინეთის ირგვლივ არის ამერიკული ბაზები, ამერიკული ესე იგი ფლოტი, რომელიც არ მიცემს აი ესეთ დინამიურ ვაჭრობის დინამიურ განვითარებას საშუალებას. ამიტომ ერთადერთი გზა შეება სახმელეთო გზა და აქ არის ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამერიკა არის ჰეგემონი, რომელსაც შეუძლია ყველაფერს დაკეტვა, ხო? მაგრამ ხა მეორე მხრივ ესეთი უხეში ნაბიჯებით შეიძლება თვითონ ევროპა გადაიმტეროს. ამიტომ ეს ყველაფერი ხდება ფარულად, ეს ყველაფერი ხდება არაპირდაპირ და რადგან ესეთი არაპირდაპირი რაღაც გავლენებით ნაწილდება სამყარო, ევროპაზე აქვს საკუთარი ინტერესები. თქვენ თუ დააკვირდებით ევროპის კრიტიკას საქართველოსთან მიმართებით, ევროკავშირის კრიტიკას, თქვენ ნახავთ, რომ არც ერთი გეოპოლიტიკური პროექტი არ ესე იგი გაუკრიტიკებიათ. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ევროპის ელჩს, რომელიც აკრიტიკებს საქართველოს ჩინეთთან ურთიერთობას, მაგრამ თქვენ ნახავთ ამერიკის ელჩს, რომელიც აკრიტიკებს ამას. Ეს არის ნიშანი. Ხო გასაგებია, რომ ევროპასაც რო არ უნდოდა საქართველოს ჩინეთთან ურთიერთობა, გამოჩნდებოდა უამრავი ელჩი, რომელიც გააკრიტიკებდა საქართველოს. Არ ხდება ესეთი რაღაცა, ესე იგი აქ არის საქართველო ატარებს ამ მხრივ ძალიან საინტერესო პოლიტიკას. ერთი მხრივ ევროპული ინტერესებს ირგებს საკუთარ თავზე და ესე იგი ელაპარაკება ჩინეთს და მეორე მხრივ ჩინეთის ინტერესებს ირგებს საკუთარ თავზე ელაპარაკება ესე იგი ევროპას. Და ამით საკუთარ როლს ზრდის. ხა კარგად ხო კარგად ვიცით რომ ეს კანდიდატის სტატუსი არ მოგვეცემოდა რომ არა ჩინეთთან ურთიერთობები. ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. ეს ნაბიჯი სიმპტომ გადაიდგა რომ ესე იგი ჩინეთი გახდა დაინტერესებული ამით და ჩინეთისთვის არის ეს მესიჯი რომ თქვენ თუ აქ რამეს დააპირებთ, აქ ჩვენ დაგასწრებთ. იმიტომ რომ ჩვენზეა დამოკიდებული, მივცემთ ამ ქვეყანას ევროკავშირის სტატუსი და შევიყვანოთ ევროკავშირში თუ არ შევიყვანოთ, ხო? ჩვენზე არის ეს დამოკიდებული და ამიტომ საქართველო იქცა რაღაც სავაჭრო რაღაც მოედნად ევროპასა და ჩინეთს შორის. მაგრამ მეორე მხრივ მათი თანამშრომლობა ეს არის წყარო ორივეს გამდიდრების. ეს გადასარევად იციან თავადაც. ეს თავადაც ძალიან კარგად იციან, მაგრამ ამის მთავარი მტერი ბუნებრივი არის შეერთებულ შტატებში. შეერთებულ შტატებში მთელი პოლიტიკა, რაც დაიწყო ჯერ ყირიმის კრიზისი და შემდეგ უკვე ომი, იო მდგომარეობს შემდეგში, რომ ის ვაჭრობა, რაც იყო რუსეთსა და ევროპას შორის, ჩინეთსა და ევროპას შორის, შეწყვიტოს. და ევროპა აქციოს ამერიკული პროდუქციის შიდა გასაღების ბაზრად. ძალიან მარტივი კონცეფცია ერთი მხრივ, მაგრამ ძალიან რთულო განსახორციელებელი. Მაგრამ რუსეთის მიმართულებით პრინციპში ნაწილობრივ გამოუვიდა ვაშინგტონს ეს. რუსეთი არის ძალიან ესე იგი უნიკალური სახელმწიფო, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მდიდარი, მე მეტყოდი აფრიკის შემდეგ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი რეგიონი ბუნებრივი რესურსებით და შესაბამისად ჩვენ ხედავთ რომ არათუ არ შემცირდა ფედერიკ დარგებში ვაჭრობა რუსეთთან, შეერთებულ შტატებს, არამედ გაიზარდა. შესაბამისად რუსეთი, აი ხა წარმოვიდგინოთ, ხომ არის ეს რაღაც გამოცდილება, რომ აი რადგან დამხელა ტერიტორია, რუსეთი ყოველთვის გადარჩა ამ ტერიტორიის სიდიდის ხარჯზე. ესა მისი ისტორია. როდესაც მას ეუბნებიან, რომ არ გინდა და აი მოდი კარგად თუ ცხოვროთ, ოღონდ პატარა სახელმწიფო ვიყოთ, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ან რუსეთის ისტორიას არ იცნობ. ეს ერთი და მეორე, ესეთი რუსეთი ვერ გაუძლებს სერიოზულ კრიზისებს. ესეთი პატარა რუსეთი ვერ გაუძლებს სერიოზულ კრიზისებს და იქნება მორიგი სუსტი პროვინციალური ევროპული სახელმწიფო. გადაიქცევა მომენტალურად. შესაბამისად
Rusetis logica, Ucraina s-a întâmplat mimarteba, și atunci s-a resmis europele și kratzhteba, ho? Ar istoret, istrom, este teritoriul Sahalcipu, este teritoriul at Moazronul Sahalcipu, e o dată teritoriul at Amagram, este aris imperiul at Moazronul Sahalcipu, romelic, ca ne imitorul, ragața, mai zdemai sacralului, teleregi teritoriul e, ho? Strapa dacă te-ai scos o teritoriu de sacralizație, strapa, care, ce nu-ți garantui, ce trebuie, Kaliningradi, arenaeri istoriului rusetii, arari, ho, ho, esaris, vesegi, ahmosaul prusis teritoriu, magram. Stole teritoriu, bistan, este cidroul tirtovam, es sahalcipo, gadar, cinedar, acție, im sahalcipo, grațaris. Zog, motul este zog, sarmotul, magram, tino rusis psihologie, este, sort, ezomie, im sahureba, rusistus, esaris. Pirolic, ce sacutare istoriul teritoriului bis, bistuis, este ahmul, istoriul teritoriului tabrune, vedem, șem, meure, nișnovani, momente, iar zis, rad principiul și taicu, gerichide, metexmete, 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 sau cum îi dau, horo, de sat, ți-i tadat poloneti, mașini, reci posполita, ico, da, moscovis, tașende cu rusetii, sahanci, po, upiri spirit de bude, ertmanes. Hoșul, tam teritoriul bistuis, upiri spirit de bude, trevandel, belarusis, baltii spirit, isa, da, ucrainis, teritoriul bistuis, upiri spirit de bude, esaris. Ucă, mi-am des sau cu negamuz, hoti sau cu negamuz, hoti sau cu neobrivi. Istoria, s-a dat, îți treba, odată nu șnovani, omebi, deci când dau cu debit, zirita dat, omebi, salient, dite, se gândiți-l, da, ca utrom. Titkmis, odată didi conflicti, dai tu am teritoriu, ești. Ca o să nu te se ghi, meurisopliom, hopolontis, ca copii, dai tu, meurisopliom. Este Napoleonul imperiei greva, dar aici o soret, imitrom, realul tragui în Napoleonul campanie. Asta mi-e same polonuri campanie. Ho? Și asta mi-am zis, titlul istoriei s-a strugat, da, hedot. Rusul este zalian care a tăiat, este teritoria. Ai rogor, ideea și ce nu dau ițo, deci ce nu teritoria, bisi englu și rare, deci ce nu sunt zlieri, să ai dăm om din areus. Urot, etres, arapolit corecturi am de sau bare. Ce nu istoriul mi-a zis, ho, arapolit corecturi am de sau bare. Rusul este amaze urs, aram, stupi sa cartolo. Trebuie să elita ambos să amaze uors. Trebuie de istoriografie și uțerii atâta, nu o să au lepsat, să se iați din psahan zvane lepsic, țalke u Litauia, Rusul, pida pizzeria, voini za Kafkas. Anu, Caucasiaț, princip și Erzrum am de iuclin ceasul lep. Ho, an, este ti nișnelovani momente iho, matvi să am teritorie bizgaz, toa s-a zrisit, nu, Caucasiaț, îți ram denger iuclin za musul lepi, ucoi ruse turketi somme bitski de țalke tema. Da, kibaton, nu cred, ce nu mi-o brum debit, ratkma, da, am tema asta, geaba stana zgada, o închidhuit. An, ce nu dauți că timitrom Ilham Aliyevma, Gadmoitana, თავისი საპრეზიდენტო არჩევნები და მანამდე იყო ცნობილი რომ რუსეთში გამართება საპრეზიდენტო არჩევნები 17 მარტს და ნუ ფაქტობრივად ერთი თვით ადრე უკვე იქნება გადაწყვეტილი ვინ იქნება აზერბაიჯანის ლიდერი. Როგორ ფიქრობთ ჯაბა, ანუ რატომ გააკეთა ალიევმა ეს? Ხომ არ უყურებს მაინც რუსეთს როგორც დიდ მოთამაშეს? Ახლა ვიცით რომ ალიევმა ასევე მგიმო დაამთავრა. Acum gimos dăm taure baze, să cartuielul și tot a complexitari, scoate scoam imartulebit. Da, Homer, ubralot Homer da, cu irdais, rom tuki ahla Putini gai marjueps, aia marti s-ar ce unepși. Putin ma constituția și tulebe bișeitane, su cu agares gudeba, i ca agararis mandamainț ori vadit. Da, nu știu să v-am isat, arțmeti, arțnaclebi, și aici leba ori ata se odzda atlam de țihos, Putini, rusetis, helisupali, da, zusta tesis periodia, rodesat se eurocaușiri, ca partoe bas gegmaus, cu oficial urat, eurebis mirebas. Da, alie virogorți ceas mai zgamceri, ahi, ahmosauluri, twinis patroni, cația, scoate și ori sacma od ganat lebuliț, da, homaru caușirdeba, ubralut, ez gadeți cu atileba, ai sore tam momentus. Mogă să aluit, mi-e să aluit ce este mai s-a zugat urba să rămânesc cu eu vorbesc. Moclet, mei harat sau echit hedavi teoria, ta sos două trițli și te berval să opriți o oră ceai nișna, azerbaijani s-ar ce nu codexi și s-a bamisat rogurs cu tebe. Amito, tu, mei ha, geopolitic, uriți iau slai se tira mea și s-a bamisat organul ca un sfat muvarge, scheli supali tu, ichida gamuzahili, ragața și da, sagare o politic, uricut, ragața și da.
politicul meu din areu, băi, rai mesulis, da, mi-a tocat Moritz Huliara Peria, da, zustavi tu eri tot magram, zugada, traca, uvikita, čajnișnic, se sunt, dacă ușirebi, zustavi se iko, prezident, ipsa, ne bita, șe, saba, mi-a sarce, nu, campania, ga, ipsa, ne bita, čajnișnic, ne bari, gare, șe, sa, parlamentul arčen, sa, prezidentul arčen, vira, ce, heba. Dacă ești pactier, ca să toalezi în ebeli, da, mingonia ești siptreze, este alia cargată mucansro. Im regiun și sada se ha, ce înguinda, arguinda, mumis min din alea vasul era ulit cu ertsho, mitumete, sam ca o să ieșim schore pe da, zugadat, turcheti sahem se pot mitumete, se mitoro ucitro, da, sa ulit este celul, ziritadat, ai am hazer, asta cu ea este trase ca, ca o să Azia, Europis, am munacotse, debare, cu econe tanda, uite, tanoșul, sau ecolo, economicul, da, sunt de român, sahem, ce pepsa, sa, uite, imat, imat, ca să cutrebuli accent, iho, a politicului, poziții, da, pixirul ăsta, dacă o și repte, si cu Azerbaijani, si cu Sakartvelo, da, si cu Turcheti. Dar au de nasa colisa runda ihos, arau i sar, ekrebu de iluzia, da, arau i sar gamut, ca să raime, ca să cutrebi ce și poteba, imat, dacă o și rebitro, am, sahem, ce pepsa, și heli suplebi, arșei cola, da, ne bismiri, arșei, ne birumelic, mă diu, da, tunda, ci dobi și inaci, ne bismiri, tundat, imuțul de bista, im politicul, im drumare, bista poziții, zgamul, rat, mat, condat, iseni, mat, heli supleba și inače. Zara, că nici nu mai stuit martorul, bista ar ce nu bi ho, sa parlamentul, sa prezidentul, is, raz, instituții, eset, cu atât, ce-a nat suleba, sva, zali, suleba, nicu, musalud, ne da, am, geopoliticul, surat, checkmin, da, șele, pe care nu este savalalot, am și într-o și raud, din politicul, gemul, ne bistuis, da, mi-o rebelia, unda, o ecosmos, a hleu, bistuis, Pirda pirul, როგორც Azerbaijanis, როგორც საქართველოს და ისევე თურქეთისთვის, ამიტომ ძირითადი მათი ეს სურვილი რჩება, რომ აი სტაბილურობისთვის ისინი იგივე ხელისუფლებას უცხადებენ დობ და იგივე ხელისუფლებას აძლევენ დობის მანდატს. Ამ შემთხვევაში მე არც გამიკვირდება ნუკრიმას ბზანა და მე დავეთახები ამასთან დაკავშირებით, რომ ალიევმა მოიგოს, იმიტომ რომ მას არაჩვეულებრივი საპრეზიდენტო კამპანია ჩაატარა, ესე რომ ვთქვათ, როდესაც იგი ჩავიდა და ყარაბახის კონფლიქტის დროს, როდესაც ოფიციალურად Vici te harogos tam tarda da. No, omi moi go kasma. Omi oficialurat. Faktikurat kapitulanti kwa kanat gamut sada. Am shet khoish sa som somkhonim khare. Da, nu e harogos sa moben babi dizeli ni studia to. Da, shi sa bami sate kha es misitsi na sarchenu kampania rasetskia da istoriul natuis. Este tot ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი ტერიტორიის საკუთარი იურისდიქციის ფარგლებში შემოერთებას, ამიტომ ჩემი აზრით ძალიან დიდი პლაცდარმი გააკეთა საარჩევნო. Ამიტომ მე განმეორდები და ვამბობ რა რეგიონის ამ ქვეყნებში, სადაც ესე თქვა მეტნაკლებად არა იმ სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით საკმაოდ შენარჩუნებული არის სტაბილურობა, ხელისუფლების ხალხი მაინც სტაბილურობაზე აჩერებს აქცენტს, მიუხედავად მათი უარყოფითი დამოკიდებულებისა ხელისუფლების მიმართ და მაინც ამ პოზიციას ინარჩუნებს. Ეხლა რა შეიძლება Economicul, ce i-a spus, ha, nu crim la tot ca, este reci posporul, ta stânda ca și revit, ce mi-a zis, mi se tana mi drui retrospectiva, ar se agmosol de europis cu ne vis ca ertia nu e euro ca și și romle vis trei mandel trei se ha, ce nu vis trasa hita țari, țarmut genilei, mete na clima te ha poda ze radicalul din prin pe poziție, am și tot ca și aris ungretis, rogo să agmosol de europis da, și să am misat, am haze, sa da ziseni, imropebian, nu, ce twist, zalian, ესე ვთქვათ, ამ კავკასიის სატრანსპორტო დერეფანთან დაკავშირებით, ჩვენთვის ძალიან, როგორ გითხრათ, პოლიტიკური მხარდამჭერის სტატუსი ნამდვილად გაგოჩნია ამ ქვეყნის მხრიდან. Ნუ ეხლა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს უსმენდი და პრო-რუს ურბანთა თანამშრომლობა ეს ანტიდასალური ინტერესებია და ძალიან მაინტერესებს, აი მე უბრალოდ ერთი ფაქტორი მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერ სახელმწიფოთა შორის ვაჭრობა 21 საუკუნეში ეს ეკონომიკურ ხაზზე გადის, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა, როდესაც საუდის არაბეთში რუსეთის პრეზიდენტის ვიზიტი გაიმართა, ან ჰერდი წერდა, რომ უკვე ოფიციალურად საუდის არაბეთს შესთავაზეს, რომ ის გაწევრიანდეს ბრიქსის ქვეყნებთან, ან როგორც მინიმუმ დაიწყონ ჩინეთთან ურთიერთ, ესე ვთქვათ, სავალუტო, ურთიერთო სავალუტო მექანიზმებით თანამშრომლობა. ეს რას გულისხმობს? ეხა ის ქვეყნები, რომლებიც ბრიქსის, ესე ვთქვათ, ძალიან კი სურთ, რომ ბრიქსი რაღაც ამორფულ ორგანიზაციას წარმოაჩინო, მაგრამ ძალიან მზარდია ეს დადებით საუჭო სალტო ეს ურთ ქვეყნებს შორის. Să rădăcim Brexit cu ochiul nostru pe tânăr, dar este să gândim o tendință urâtă. Este cărgat cu teva amazi de sâulete, amazi miuți de psihistrom. Ursula de fond a ieris vizitei. Calbatoni Ursula si Rio de Janeiro și cadai. Toți s-a dat stare de bătălie am niște lovani summit. Este cărgat
საუჭრო შეთანხმება სამხრეთ ამერიკის ქვეყანებთან და საკმაოდ დიდხანს მზადდებოდა ეს დაახლოებით 2000 წელი ამაზე დასავლური პრესა წერდა და შესაბამისად იმის პარალელურად საუდის არაბეთში როდესაც გაიმართა რუსეთის პრეზიდენტის ვიზიტი და რომელსაც ძალიან ესე ვთქვათ ღირსეულა და ძალიან დიდი დახვედრა მოუწყდა და პომპეზურად შეხვდნენ რა თქმა უნდა რუსეთის დროშები დახაზეს იმასა და შესაბამისად აქედან გამომდინარე აი ეს პირდაპირ მოწოდება რო საუდის არაბეთის ქვეყნები უკვე ურთიერთობა სავალუტო თანამშრომლობას იწყებენ ბრიქსის ქვეყნებთან და ამის კონტურები გამოვლინდა. ამიტომ პირდაპირ დასავლეთი პირდაპირ ამბობს რომ იმ კრიზისული პერიოდი რომელიც ახლა განსაკუთრებით აი ამ საომარმა ვითარებამ გამოიწვია და უკვე პირდაპირ წერენ ამაზე Financial Times-ის მას გააკეთა განცხადება იმ 50 მილიარდიან გაყინულ 50 მილიარდზე უკრაინის დასახმარებლად რომელიც იყო გამოყოფილი ამ გერმანიის საბიუჯეტო კრიზისიდან გამომდინარე ამიტომ აი მსასწორის ორ პინაზე აი ამ ორი ესე ვთქვათ აზიური და ევროპული ქვეყნების თუ კონტინენტალური დაპირისპირება აი ამ ჭრილში არის გადასული. რაც შეეხება ეხა მე უბრალოდ ერთი რაღაცის თქვა მინდა რომ მაგალითად იმას რასაც ან ჰერტი დღეს წერდა აი ამ საუდის არაბეთის ქვეყნებთან ზემოაღნიშნული რაც თქვი მაგალითად მანამდე იწერებოდა 2019 წელს ამოსალური პრესა წერდა რომ დეირეზორჩი როდესაც სირიის სამხრეთით მდებარეობს ეს გაიმართა ასადური ძალების რუსეთის და თორცები ირანის საჯარის ფორმირებების წვრთნები მაშინ ამბობდნენ რომ ეს არისო მხოლოდ ცნა და ის იყო დიდი სამზადისი დიდი ეკონომიკური კავშირისთვის რატომღაც ამას ყურადღება არავინ არ მიაქცია და პირიქით დასავლური პრესის მხრიდან ცოტა ქილიკურიც იყო რომ აი ეს ჟანგიანი ტაკების ეპოქა და ეს მუშტებზე ყურება უკვე გადადის წინა საუკუნის ეს რაღაცა გადმონაშთია და ანარეკლი ისტორიული ხანის როდესაც ფართომასშტაბიანი ესე ვთქვათ სამხედრო კონფრონტაციები იმართებოდა და დღევანდელ დღეს ეს სხვა სიბტყეში არიან და ეს არის ეკონომიკური სიბტყე. შესაბამისად აღმოსავლურმა პრესამ აღნიშნა რომ ეს ყველაფერი მზადდება იყო იმ დიდი ეკონომიკური სახესხვაობისა რომელიც ამ რეგიონში ჩამოყალიბდება აი ამ გაერთიანებების დამოუკიდებელი მონეტარული პოლიტიკით. აგრეთვე მინდა აღნიშნო ჩვენი როლი ამასთან მიმართებაში ვინაიდან და რადგანაც ძალიან მომწიფთა სიტუაცია პოლიტიკურად ამ გეოპოლიტიკური თვალსაზრისით რჩება ერთი ცოტა რთული, ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ძალიან რთული გამოწვევა, ეს არ მხოლოდ ხელისუფლების, არამედ ზოგადად სახელმწიფოსი. მე განმეორდები ეს გახავთ ტრასეკას, ესე ვთქვათ, კონტროლი და აი ნუკრემლას ბრძანა რომ თუ ჩვენ ჩინეთთან გვექნება ესე ვთქვათ სტრატეგიული თანამშრომლობა, დასავლეთი უარს არ ეტყვის თუ ისინი გახდებიან მედიატორები და პირდაპირ ამ პოლიტიკურ ვაჭრობაში ტარიფებს ჩემ სუბიექტურ აზრით ტარიფებს დააწესებენ თავად. ანუ ეს რაში განიხილება, ეს რას მოიცავს ახლა. მოგეხსენებათ ახლა ყველა საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელიც განსაზღვრულია და განპირობებულია გეოპოლიტიკური ადგილმდებარეობით, გარკვეულ ესე ვთქვათ დივიდენდს მოიცავს იმ სახელმწიფოსთვის, სადაც ის უნდა გატარდეს. და ვინაიდან და რადგან ჩვენ სუვერენული სახელმწიფო არა ვართ და სამწუხაროდ ხაროთ საგარეო ძალებიდან ჩვენ კიდე ომის აცილების საფრთხის ქვეშ ვიმყოფებით. ამიტომ ომში ჩათრევის საფრთხის ქვეშ ვიმყოფებით, ამიტომ მაქსიმალურად ეცდებიან, რომ ის როლი, რაც მაგალითად გააჩნია ჩვენ სახელმწიფოს და რისთვისაც ის იწვოდა ჩვენი პირველი პერი, როდესაც სტუმრად გახლდათ ჩინეთში, შესაბამისად ჩანაცვლდეს და მოხდეს დასავლეთის მხრიდან და სწორედ მათ განკარგონ და მათ მოახდინონ ამ მედიატორის ესე ვთქვათ, როლი მოირგონ და თავად დააწესონ ტარიფები. ამასთან დაკავშირებით. Ну, არა აქ ამას ახლა მნიშვნელობა ენერგო იქნება, კაბელი იქნება, საგზაო იქნება თუ ასე შემდეგ. ეს არის სუფთა სუვერენიტეტის, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად შეკვეცის მცდელობა. ძალიან ბევრ საინტერესო ასპექტს შეეხო ჯაბა და ნუკრი, აი ერთ-ერთი მაგალითად ჩვენ ვახსენეთ, სანამ კითხვით გამოვიდოდი, როგორ დახვდნენ მაგალითად რუსეთის პრეზიდენტს საემიროებში, ასეთ პომპეზურად და ისიც გავიხსენოთ, როგორ დახვდნენ გერმანიის პრეზიდენტს ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერს, არა პრეზიდენტს, შოლცი კანცლერია. კაცი ალოდინეს თვითფრინავის ტრაპთან ნახევარი საათი. Ну, აქ იყო საუბარი იმაზე, რომ გერმანიიდან ელოდებოდნენ ამ დიდ დახმარებას, რომელიც მოიაზრება იმ 50 მილიარდ ევროში, რომელიც უკრაინისთვის უნდა გადაეცათ, მაგრამ დასავლეთი, ეს ცალკე აღებული გერმანია, მაგრამ თავად ევროკავშირი მართლა ჩქარობს. ჩვენ ვიცით და ნუ ტელემაყურებელსაც შევახსენებთ, ვინც მართლა აკვირდება ამ გეოპოლიტიკურ და პოლიტიკურ მოვლენებს, რომ ფრიად დაინტერესებულია ევროკავშირი ჩინეთთან კავშირების სავაჭრო ეკონომიკური კავშირების გაღრმავებით, ისევე როგორც ჩინეთი არის ევროკავშირის ბაზრით დაინტერესებული. Და ამ ფონზე ახლა ურსულა ფონ დერ ლაიენი
Charl Micheli da Josef Borrelli sami ertat. Ai pirueli meore mesameze da itvale oru anat cu ami sami ertat etzunen Xi Jinping erti drit. Anu, isati isati dačkarebuli martlai stiloben rom qvelaperi moasron zalian beuri tauze saqreli beuri sakme aqt dagrovebuli anu ar ari ertianoba evrokavshirshi akhlo aghmosavletis konfliktan dakavshirebit ik seriozuli disputebi midis tavad evrokavshiris tsevreb shoris gaiqo evrokavshiris kveqnebi zogi aris pro israeluri ganqobis zogi aris pro palestinuri განწყობის. Აი მაგალითად ბორელი პირდაპირ არ ერიდება პრინციპში იმეორებს გაეროს გენერალური მდივნის პათოს. Ну ეს კაცი ესპანელია, იქ თავად დაუპირისპირდა ასევე ესპანელი დეპუტატი ევროკავშირში და პირდაპირ აკრიტიკებს ისრაელს, რომ ну იქ ეს სისხლის ზღვა უკვე ესეთი იქ საუბარი არა 17000 დახოცილი, ეს 7000 მხოლოდ ბავშვია და ბორელმა უკმაყოფილება გამოთქვა. ასევე თავად ბრიუსელი anu, Israelis sa cina amdego mesijebit gamodis. Magram, Israels mkhars uchers magalitat chveni megobari premier ministri Orbani da oficialuri Budapeshti. Anu, chven vicit rom zalian beuri ebrauli tsarmoshobis adamiani tskhovrobs, anu koncentratsia qvelas didia, vtkvat Ungretshi, nu iseve rogoc Polonetshi iqo tavis droze, da aseve Germania. Germania არის pro israeluri განწყობის. Anu, საკმაოდ თავად აქვთ ძალიან ბევრი პრობლემები და როგორ გესახება ნუკრი, აი რა ვადებში შეიძლება გამოიკვეთოს კონტურები აი ამ კონფლიქტის დასრულების. Თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პრინციპში ბაიდენის ადმინისტრაციასაც ცეჩქარება და ასევე ის რაღაც გამბიტურ მდგომარეობაში იმყოფება. Ერთი არის, რომ თუ ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარება ისრაელს, მაგრამ ისრაელი იქ ნუ გაწმენს ყველაფერს ამ ღაზას სექტორში ამ პალესტინელებისგან, იქნება ეს მოგება, მაგრამ რის ხარჯზე. ასევე ამერიკელები რეგიონში გადაინტერებენ 2 მილიარდიან არაბულ სამყაროს. Anu, იქ უბრალოდ არის ეს პოლიტიკური თამაშა ძალიან ამ კუთხით ძალიან თამაშობს. Ძალიან დიდი ფსონებია ამ კონფლიქტებზე. Anu, კონკრეტულად შეიძლება ითქვას, რომ ვაშინგტონმა ზუსტადაც არ იცის რა უნდა ნეთანიაჰუს. Თუმცა იციან რა უნდა უკრაინელებს. Და ყველაფერს დებენ ამაში და იმაზეც კი მიდიან, რომ იყენებენ მიამიტი ევროპელი გადამხდელების ფულს, თანხას, რომელსაც პირდაპირ უშვებენ ასე ბუხარში. აი ესე ხატოვნად რომ შევადაროთ. Როგორი იქნებოდა თქვენი შეფასება, ანუ საბოლოო ჯამში როგორ შეიძლება გამოიკვეთოს ამ კონტურები? Ხო, რთული შეკითხვა, იმიტომ რომ ისეთ მრავალწახნა გომონი კი ბატონო. Პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ მოდი ორ რამეს გავაკეთოთ აქცენტი. Პირველი, რატომ, აი შეკითხვაზე დავსვათ ესეთი, რატომ გახდა ამ აწლეულში, შეიძლება არამარტო ამართლებს, მაგრამ ამ აწლეულში გამოიკვეთა. Რატომ გახდა ამ ბოლო აწლეულში, ესე ვთქვათ, ცენტრალიზებული მართველობა უფრო ეფექტური, ვიდრე არა ცენტრალიზებული მართველობა. Ეს შეკითხვა დავსვათ, იმიტომ რომ ევროკავშირის ეხ რაც ჭირს, ესა გამოწეული მისი დეცენტრალიზაციული მდგომარეობით. Da, imit rom isine vera kherkheben ragat tsentralizebul politikis gatarebas svadsva mimrtulebit. Ratom iqo es upro efektivuri tsarsolshi, kho? Ratom ara dges, a es am tavari shekitkva amis. Pirlo rigshi unda itkvas rom tsentralizebul khelisuflebas qolodis khonda tekhnologiuri problema. Es tekhnologiuri problema mdgomareobda imashi, matcho sabtoya kavshirshits, rom rogor midis informatsia kvemundan zemot. Când zemot, ეხლა ჩვენ ვიცით ხო საბჭოთა კავშირში რო იყო ეს რო გადაჭარბებულად შევასრულოთ ესე იგი გეგმა და ასე შემდეგ, მიდიოდა ყოველთვის ცენტრალიზებული ხელისუფლების პრობლემა არის ის რომ ის იკეთება რაღაცა ინფორმაციო ველში, ბიუროკრატია ყოველთვის მატყუარა არის
Da, შესაბამისად, ცენტრში როდესაც მიგეწოდება არასწორი ინფორმაცია, არასწორი ინფორმაციისგან დასკვნებს იტან არასწორს და შესაბამისად არასწორ პოლიტიკას ახორციელებს. Ძალიან მარტივი სქემა. Დეცენტრალიზებული პოლიტიკა ამ მხრივ უფრო ეფექტური იყო. Ადგილზე სიტუაციების მოგვარებით ეკონომიკურად უფრო ეფექტური იყო, იმიტომ რომ ეკონომიკური აქტივობები ადგილზე ხდებოდა. Da, centrul ეგონ ეს არ ჩავთვალოთ რომ ან ევროპა შეერთებულ შტატებს არ ქონია საკუთარი ცენტრალიზებული მაგათ ეკონომიკური პოლიტიკა ორივეს ქონდა სამხედრო პოლიტიკას რაც შეეხება და ძირითად პოლიტიკას ორივე ცენტრალიზებული ქონდა მაგრამ აი შიდა უკვე სხვა იმებით რაც ჩვენ მოგვიძლია ანუ სამომხმარებლო და სამომხმარებლო ბაზარი და წარმოება ხო იქ დეცენტრალიზებული იყო და უფრო ეფექტური იყო აჯობა მაგრამ პრობლემა არის ის რომ ბოლო 2 3 ათწლეული ტექნოლოგიები რადიკალურად შეიცვალა. ინფორმაციის მიწოდება დღეს უკვე მართველი როდესაც არის, არა მარტო იმით ხდება, ბიუროკრატიის მეშვეობით ხდება. ეს ხდება უკვე უშუალოდ ტექნოლოგიების მეშვეობით. მარტივი რაღაცა რო ვთქვა, ყველგან უკვე არის სათოთვალო კამერა, ყველგან არის ის ტექნოლოგიები, რომელიც იძლევა სურათის უფრო ჯანსაღადა ახმის და რეალობრივ უფრო დანახვის სწორი დანახვის საშუალებას. Მარტო იმაზე არა საუბარი კამერებზე, არსებობს კიდე უამრავი სხვადასხვა საინფორმაციო ტექნოლოგიები, რომელიც არ არსებობდა უბრალოდ ადრე. შესაბამისად, თუ კი მართველი არის ამ შემთხვევაში ჭკვიანი და მართველს აქვს იმის საშუალება, რომ ინფორმაცია მიიღოს სწორი, ის მიიღებს ამ ინფორმაციას. მას ბიუროკრატია ვერ დაუმალავს. Განსხვავებით მაგალითად ძველი ეპოქებისგან. Შესაბამისად, ეხლა აღმოჩნდა, რომ ჩინეთი, რუსეთი, ადგილობრივი სიტუაციაში, ალიევის შემთხვევაში, აზერბაიჯანი. Რატომ აჯობა ხო იმას სომხეთს, სად გამოჩნდა სომხური ისე ნაკლი. ფურცელზე ეწერა, რომ ამდენი შეერაღება ჰქონდა ეგრეთ წოდებულ ყარაბახულ არმიას, ამდენი ნავთობები ჰქონდა, აი ფურცელზე ეწერა. Რეალურად ყველაფერი გაყიდული იყო, კორუფციაში იყო მთელი სისტემა ჩართული და ის არამედო შეიარაღება, არამედ ცოცხალი ძალაც იმდენი ვერ გამოიყარეს, რამდენიც ფურცელზე ეწერა. აი ეს ბიუროკრატის მოტყუება. Ანუ სომხური სისტემა, რომელიც იყო უფრო დეცენტრალიზებული, მოტყუდა საკუთარი ბიუროკრატიის გამო, კორუმპირებული, უკვე გათახსირებული ბიუროკრატიის გამო, მაგრამ მოტყუდა. ალიევსვი საკუთარს მართველობაში იყენებს საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიურ საშუალებებს. Და ჩანს, რომ მხოლოდ მაღალ ტექნოლოგიური საშუალებები იძლევა ხაგზე სტრატეგიების დაგეგმის საშუალებას თანამედროვეობაში. ამ შესაბამისად ამ კონფლიქტში ჩანს, რომ ის რა პრობლემებიც აქვს ევროკავშირის ლიდერებს დაკავშირებულია სწორედ იმაში, რომ აღარ არსებობს ევროპაში ძლიერი ცენტრალიზებული სისტემა. ამ პიროვნება, რომელიც მაგას ჩაანაცვლებს, აქამდე არსებობდა მერკელის სახით. Შეეძლო რაღაც მერკეს, მაგრამ დღეს უკვე იმდენი წინააღმდეგობები, შიდა წინააღმდეგობებია. ეს ნახეთ პირველში უკრაინის საკითხს. ეხლა ვხედავთ ისრაელ-პალესტინის საკითხს. ესპანეთმა პირდაპირ განაცხადა, ესპანეთი, პორტუგალია, იტალია, ხო პირდაპირ განაცხადა, რომ პალესტინა როგორც სახელმწიფო უნდა ესე იგი დაარსდეს და ის რა ტერიტორია, რომელიც ყოფს ღაზას სექტორს დანარჩენ პალესტინისგან, ეს პალესტინის სახელმწიფოში უნდა შევიდეს. Ანუ ელემენტარული საკითხებზე არ არის, ელემენტარულ გეოპოლიტიკურ მიმართულებებზე არ არის შეთანხმება, რო არ ჩართულოთ სხვა მიმართულებებს. ეს აი ფუნდამენტურ საკითხებზე. ხა ვიწრო საკითხებზე კიდე მილიონი საკითხია, ხო? ეს გენდერული პოლიტიკა ექნება. მაგრამ ორბანთანაც არ ძაბავენ რატომღაც. Ну, იყო აი ბოლო დროს ძირითადად რუსულ ანალიტიკაში იყო, რომ ეხლა ეს ორბანის ობსტრუქცია, რომ ვეტო დაადო ამ 50 მილიარდი ევროს გამოყოფას უკრაინისთვის და მოითხოვა პირდაპირ საპარლამენტო რეზოლუციით, რომ შეწყდეს ყოველგვარი საუბარი იმაზე, რომ უკრაინა შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი. უბრალოდ ევროკავშირში გაწევრიანებაზე. Ფიქრობენ, რომ ეს არის უფრო ტაქტიკური სვლა, ვიდრე პრინციპული სვლა. Და შესაბამისად არ წნეხენ. აი ეს ბრიუსელის ბიუროკრატიას ვიძახი. Თუ გახსოვთ 2000 წლის წინ ყოველ შემთხვევაში ახალი შექმნილი იყო ევროკავშირი, ავსტრიაში გამოიმარჯვა იქ ულტრამემარჯვენე პიროვნებამ, რომელსაც ესეთ პროფაშისტური განცხადებები ჰქონდა, სხვათა შორის ხმების უმრავლესობით გამოიმარჯვა და ბრიუსელმა პირი შეკრა მთლიანად პირდაპირ და უცებ მოაშორეს 24 საათში.
იყო ასეთი ფაქტიც. Აი ორბანს ასეთ რამეს ვერ უბედავენ. Აი საინტერესო მომენტია. ორბანის ბიოგრაფია გავხსენოთ. ორბანი იყო ლიბერალი. Პირდაპირ აი თანამედროვე გაგები სოროსისტი, იმიტომ რომ სოროსი იყო მის უკან იდგა და საკმაოდ ლიბერალური იყო. Მაგრამ აი ნახეთ ევროკავშირის პოლიტიკამ რა აჩვენა მის ყველაზე კარგ ეპოქაშიც კი, მაშინ მერკელის პერიოდში. Საბერძნეთის მაგალითმა, პორტუგალიის მაგალითმა და იმ ეკონომიკურმა მოდელებმა აიძულა ეს სახელმწიფოები რომ არ ევროპისთვის ეფიქრათ, არამედ ეფიქრათ კონკრეტულ სახელმწიფოებს. Აი ორბანი ეხლა აზროვნებს არა ევროკავშირის, საერთო ევროკავშირის ინტერესებით, არამედ უნგრეთის ინტერესებით. Ძალიან ისეთი მაგიტომ აი პრობლემა. Რატომ? Შეგიძლიათ გავთქვათ, რატომ ის ცუდი ადამიანია? Არა, იმიტომ რომ მან დაინახა ძალიან მარტივი რაღაცა, რომ გერმანიამ რაც გააკეთა საბერძნეთთან მიმართებაში, ეს იყო ყველაზე უსინდისო ეკონომიკური პოლიტიკა. Da, საერთო ეს ევროკავშირის პოლიტიკა მოერგო ერთი სახელმწიფოს, ან ორი სახელმწიფოს, საფრანგეთის იცვლება ორი სახელმწიფოს პოლიტიკას. Და ბუნებრივია სხვა სახელმწიფოებმა, მათ შორის ორბანმა, პირი შეკრეს და ვინ არის ახლა ძირითადად ესე იგი ანტი ევროპული სახელმწიფოები, ხო? Ну, მეტნაკლებად, ხო? იტალია, ესპანეთი, პორტუგალია, ავსტრია ხანდახან, სლოვაკეთი უნგრეთი თავისთავად საბერძნეთში როგორც კი მოვიდნენ ევროკრიტიკოსები, რა ვიცი რა არ უქნეს ხო, ციპროს რა არ უქნეს და პოლონეთშიც. პოლონეთის კიდე სხვა მაგალითია, სხვა პოლიტიკას აწარმოებს და რა შეხედავთ იქ სადაც არ უნდა მომხდარიყო არანაირი მემარჯვენე, აი წარმოუდგენელი იყო ეს ლიბერალიზმის ცენტრი, ხო, ნიდერლანდები მოვიდნენ. Ну ультрамемарჯვენებს თუ არ უწოდებთ, მემარჯვენებს მაინც უწოდებთ. Ну националистები. Националистები, რომლებიც საუბრობენ ძალიან ესეთი ზედაპირულ მოვლენაზე, როგორცა მიგრაციის პრობლემა პატარა სახელმწიფოებისთვის. Თუ კი მიგრაცია შეუძლია აიტანოს გერმანიას, რომელსაც ყავს, რა ვიცი 90 მილიონი ადამიანი. Ეს მერკელის პოლიტიკა იყო, რომ ესეც ხალხია და რა დააშავეს და შევინახო. ნიდერლანდებს ამის ატანა, ამის რესურსი არ გააჩნია, იმიტომ საკუთარ მოსახლეობა მცირეა, დემოგრაფიული სურათი ეცვლება. შესაბამისად, აქ იყო ძალიან ესეთი მარტივი, რა ევროკავშირის პოლიტიკა კრიზისში შევიდა, არა ეხლა, არამედ მაშინ, როდესაც ევროკავშირის პოლიტიკის ცენტრალური ადგილი დაიკავა ერთი სახელმწიფოს მიერ სხვა სახელმწიფოების გაღარიბებამ თუ არა დომინაციამ მაინც. აი ეგ ბოდიში უბრალოდ მე რომ ამ თემის უბრალოდ ვარ გავსვით და გააგზავნოს ნუკრა. Ეგ პირველ რიგში ხა რა გამოიწვია? ხო, როდესაც ევროკავშირი რა იყო? ხო, რა ცენტრალიზირებული სისტემა უნდა ყოფილიყო დასავლეთის ეგემონი ქვეყნებით. ანუ დეინდუსტრიალიზაცია რომ მოუწყეს ბულგარეთს, რუმინეთს და ისეთ სახელმწიფოებს. თავად ვარ ამის მომსწრე ბულგარეთში როგორ მოხდა დეინდუსტრიალიზაცია. ისეთ სახელმწიფოებს ასე თუ ისე მაწარმოებლებთან არ დაგვაუწყეს რომ უკვებითი ინდუსტრიები, სამრეწველო მხარეები, აღმოსავლეთ ევროპა საკმაოდ მდიდარი იყო განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის ეპოქაში. Და შესაბამისად ხა იუგოსლავიის დაშლით და ამ პატარა ამ აღმოსავლეთ სახელმწიფოებს აღმოსავლეთის ქვეყნების ესე ვთქვათ გაღარიბებით შესაბამისად ეს ესე ხდება მეკობრული სისტემით წაიღეს, მაგრამ უბრალოდ ორბანთან მიმართებაში ხა ორბანს როგორც პიროვნების როგორ გითხრათ უყურეთ თვითონ ევროკავშირის სამართალი სამართლებრივად რო შევხედოთ სუპრანაციონალიტეტის პრინციპს ცნობს და ეს რა ხდება ევროკავშირის სამართალს ძალიან ხშირად ყველგან ამას ვამბობ თითქმის და ხშირად ვიმეორებ რა ეს არ გახლავთ მეგობრებო მარტო პოლიტიკურ ძალთა ჭირილი იქ ორბანი მოვა თუ სხვარბანი თუ არა აქვს მნიშვნელობა ვინც არ უნდა მოვიდეს აქ მუშაობს ერთი პრინციპი ევროკავშირის სამართალი ევროკავშირის წევრი ქვეყნების სამართალთან, როდესაც ერთგვარი კოლიზია არსებობს და შეუსაბამოა, განუწყვეტლივ არსებობს. აი ეს ჩვენ ხო ვიცით სამართლის წყაროებია ევროკავშირის დირექტივაც და როგორც რეკომენდაციაც ასევე დირექტივაც. უბრალოდ სახელმწიფოები არიან, რომლებიც ამ სუპრაეროვნულობიდან გამომდინარე ცდილობენ, რომ თავიანთი, ესე ვთქვათ, სუვერენიტეტის დისკრედიტაციის ხარჯზე არ მოხდეს. თუნდაც ევროკავშირის სამართალი, რომელიც არ იყოს, როგორ გითხრათ, ეხა შეუსაბამობაში, როგორ პრიორიტეტად ევროკავშირის სამართალი რჩება ორგანულ კანონთან მიმართებაში, იმიტომ რომ ისინი გაძლევენ რეკომენდაციას და ისინი აძლევენ დირექტივას, მაგრამ აი ამის ჭიდილი არსებობს.
არსებობს. Არა ერთი ყოფილა აი წევრი საკონსტიტუციო სასამართლოს და ევროკავშირის სასამართლოს შორის ამასთან დაკავშირებით არა ერთი დავაყოფა. Ოღონდ ეს ძირითადად პოლიტიკურ ჭრილში არის გადასული. Პოლიტიკური ჭრილიდან კეთდება. Ეს ხა შეიძლება სამართალი ზოგადად ზუსტი მეცნიერებაა და შესაბამისად იქიდან და მით უმეტეს საერთაშორისო სამართლის პრინციპიდან გამომდინარე შეიძლება მოხდეს ამის განსჯადობა. Მაგრამ ამ შემთხვევაში ხა ამის პრინციპიდან გამომდინარე არის ის რომ მაგალითად ორბანი გამოდის და ამბობს რომ თავის ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვას ის არავის არ აპატიებს. Და რა შეეხება ხა ცენტრალიზირებულ სისტემას ამაზეც მინდა ვთქვა. Დეცენტრალიზაცია ის არის იდეალური როგორ გითხრათ მართვის იდეალური სისტემა. Ჩვენ ახლა ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე რომ აი დემოკრატი ყველაზე დემოკრატიული ყველაზე ხალხის ნების გამომხატველი არის დეცენტრალიზირებული სისტემა და რატო თუნდაც აი ახლა ხშირად გვესმოდა ხოლმე რომ აი რუსეთში ერთპიროვნული მართველობა მეფის დროიდან ეს არის რაღაცა იმპერიალისტური და ცენტრალიზირებული რაოდენ ცენტრალიზირებული არ უნდა ყოფილიყო თუნდაც ელცინის პერიოდში ფაქტები იყო გუბერნატორები იყვნენ რომლებიც დამოუკიდებლად ძალიან გადაწყვეტილებებს და ამაში ამასთან 90-იანებში ერთი დიდი ესე ვთქვათ დაპირისპირება იყო ხოლმე ეს როგორც კრემლში ასე სათათბიროში მაგასთან დაკავშირებით რომ ბევრ ეხა პერსონიფიცირებას არ დაწყო ბერ იმ დროინდელ იმებზე როგორც დეპუტატებზე ასევე გუბერნატორებზე ამბობდნენ რომ დამოუკიდებელ თამაში სა დამოუკიდებელ თამაში მაგრამ მიიყვნენ გუბერნატორები რომლებიც აი ხა განსაკუთრებით აი ეს ჩtildeოეთ ხარში რომელსაც ძალიან ბევრი მხარდაჭერი ყავდა და როდესაც შემდეგ ხელისუფლება შეიცვალა აი ესენი ესე ვთქვათ ეს სიფტყეზე გამოჩნდა შესაბამისად ეხა ბიზნეს გარემოს მიხედვით რომ ავიღო ტექნოლოგიური გარემო არის ისეთი ცვლადი რომელსაც თან ახლავს საინფორმაციო ტექნოლოგია და შესაბამისად საინფორმაციო ტექნოლოგიების პერიოდში ძალიან რთულია თუნდაც ცენტრალიზირებულ სისტემაში მართველს გამოაპარო აი ხა მე უმნიშვნელო რაღაცას არ ვუმბობ სხვილი კორუფციული ესე ვთქვათ ქვედინება რომელიც არსებობს რეგიონში მაგრამ ამისგან გათავისუფლების ერთგვარი პრევენცია არის დეცენტრალიზირებული. ჩვენი ორგანიზაციაც ახლა რო შეიქმნა სოლიდარობა მშვიდობა. პირველი პოლიტიკური კონცეფცია იმ სოციალისტური ჩვენი იმ ეკონომიკური მდგომარეობის გამოსავლის ძიებასთან ერთად პოლიტიკური არის დეცენტრალიზირებული. დღეს რო გამოდიან და ეს პოლიტიკოსები იქ რა ქვია სირცხვილიები და გაურკვეველი ეს ამორფული ჯგუფები რო დგანა პარლამენტსა და ჭკუას რო გასწავლიან ჩვენ ხელისუფლება ქვეყანა როგორ უნდა მართოთ. ისინი არიან პირდაპირი მეტროპოლიის გამტარი. ის პირდაპირ ცენტრალიზირებულ სისტემას ისინი ითხოვენ. ის ამბობს, რომ ის თუ მოგვივა ჩვენ რეკომენდაცია, შენ იქ რეგიონში რა მნიშვნელობა, ანუ ის შესაბამისობაში მოდის, არ მოდის, რა ქვია, ტემპერატურას პოლიტიკური იქნება, ეკონომიკური, იმ იმაზე, იმ გრადუსზე, ესე რომ ვთქვა, უხეშად რომ ვთქვა, რომ შემოვდებ, გაუძებს, არ გაუძებს, მთლიანად უნდა მივიღო. ანუ პირდაპირი გამტარები არიან, რა ესე, ფიზიკის კანონის მიხედვით და ჩვენ ახლა რას ვამბობთ? დეცენტრალიზაცია რატო გვინდა, ხო? აი ეს არის დემოკრატიის იდეალური მართველობის ფორმა. მე რომ ვცხოვრობ რეგიონში, ჩემ მუნიციპალიტეტში, მე რომ ჩატარდება არჩევნები და მანდატს გადავცემ მე იმ მერი იქნება თუ აღმასრულებელი ორგანოს წარმომადგენელი თუ საკრებულოში, ის ანგარიშვალდებული იქნება ცენტრალურ ხელისუფლებასთან, რომელიც მონიტორინგს გაწევს და შეაფასებს მის ქმედებას, მაგრამ ის ჩემთან თანამშრომლობაში და კოლაბორაციაში გავაკეთებ ჩვენ და იმ ჩვენ იმას რა ქვია მუნიციპალიტეტი იქნება თუ თემი იქნება მოვაწყობთ ხო ამიტომ ამბობ რომ თვითმართველი ძლიერი თვითმართველობებია და ზოგადად დეცენტრალიზირებული სისტემა თუ ვინმეს არ აწყობს ანუ ხელისუფლებას ეუნებიან ხოლმე ხშირად კი ეს მანკიერი თვისება გადმოყვა წინა რეჟიმიდან იმიტომ რომ ეხლა პირდაპირ დასამალი არაფერი არის ადეიშვილი პროკურატურიდან მართავდა ყველას და იქიდან უნდა მომხდარიყო გამტარი ის ხო მინდა ინიშნებოდა გამგებლად ვინ წავიდოდა მე რა თუ მაშინ როგორც იყო გამგებლები იყვნენ და გუბერნატორი ვინ იქნებოდა ამიტომ ეს მანკიერი სისტემა და ამისგან გათავისუფლება პროცესი არის და რომელიც ყველაზე მეტად ანუ ოცნების ხელისუფლებაზე მეტად ნაციონალური მოძრაობა და ის აგენტურა ეხა იქრო დგანან და იმის რა ქვია იმებით ულტიმატუმებით რო ვესაუბრებიან ხალხსაც და ხელისუფლებასაც ეს მათი შემოტანილი არის და მათაც ყობდა ყველაზე მაგ ეს მონაჯიები და ანუ ცენტრალური ხელისუფლება მაგასაც ყობდა და ჩვენ მაგას ვამთ რომ იდეალური არის დეცენტრალიზირება როგორც ბიუჯეტის თვალსაზრისით ეკონომიკური პროექტებით და იმ უფლებამოსილებას იმ თვითმართველ ერთეულში თუ მუნიციპალიტეტში ვინც იქნება და ვინც განაგებს ხალხის ხმა ეგრე გამოიხატება რა გასაგებია ნუ როგორ განვითარდება მოვლენები ამაზე დიდწილად ეს ამას აჩვენებს მომავალი არჩევნები და მისი შედეგები ყოველ შემთხვევაში ახლა ვინც ჩამოთვალე ჯაბა ვინც ახსენე აი ეს
opoziției Zarom Adgenlebi, nu principii, ehla, ertertertii vihile, magalitat sa informații sa agentul sa eduaim Gaharias, sa gazda, video-i, sa da gzelo sa vitroeba, tawa druseci și eu apulin, nu folosim hoși i kmogoace obda. Ta zalian este stereotipulat, ai rigiti obiuat eluri, ai sunt mentaluri, gzauni lebit, ceamua kaliba, tawi si hedua, am rusetis mimart. Ta da, hloibit, zalian gauda, Sak aș fi lismier, n-aș fi nepsurat. Principii, da, hlolite se tic. Haze romarian, esca sa gebia. Ase haze radze, magalitat, cum ca ușireli, o da, hla anglosaxa psi, dar bisi că îi trebuie bani. Haze radze, zogadate, smedrove, bez bodiș, gatscote, smoulenari, arse, politico se biromle, bis, aruar, cu pentru medrove, bi arian, da, isini pida, pina în partii, uli bileti, da, trebuli, politicori mogoze, bi tu pinasuri, nișnova, business mogoze, bi, amis, pida, pida, muhatule, bi, haze radze, მაგრამ აქ გახარიას თან მიმართება ცოტა სხვა ფენომენთან გვაქვს საქმე. ის თავს პრინციპულად ასახებს, რომ ის იყო პრინციპული ადამიანი და კორუფციული სისტემის გამო თავი არ დაუხარა ოცნებას, მაგრამ ბჭყალებში ამ გაპრავებისთვის ის საგარეო პოლიტიკურ კუთხეში ძალიან დიდ მაცდენაში მოდის და იმიტომ რომ ნუ ეხლა ყველა მოიცით რა თამაშას თამაშობს და შესაბამისად ვერ დაირქმევს თავს და ვერ იტყვის რომ იგივე ხაზია რაზეც არის ნაციონალური მოძრაობა და რაზეც არის ეს ოპოზიცია და საერთოდ არაფერთ არ გასხოვდება. ზუსტად, ანუ უყურეთ მეტროპოლია, როდესაც იძლევა დირექტივა საკუთარ აიმეებში, რა ქვია, როგორ გავლენის სფეროებში თუ პოლიტიკურ ჯგუფებში. ის ნაწილდება მერე და ყველა თავისი გამომდინარეობიდან, მემარცხენე მემარცხენულად იტყვის, მემარჯვენე ლიბერალი ყველა ეგრე გამოხატავს და შინაარს ერთი აქვს და ანუ გახარიაც მაგოპერიდან არის გასხოვებული, კი არ არის. უბრალოდ ის არის ნაცმოძრაობა და ამათ ქვია პარტია საქართველოს რა მნიშვნელობა აქვს. Ну, на ყოველ შემთხვევაში ეს ქალბატონები ამ ოპოზიციაში ვინც არიან, აი მაგალითად ყურში მომხვდა რომ ორბანი არის პრორუსი europeni lideri, ეს საერთოდ რა ვიცი, აი ფელიეტონია რა პრინციპში. Როგორ შეიძლება ახლა ორბანი, რომელმაც აი ტაკერ კარლსონს ინტერვიუ მისცა, ძალიან კარგად აღწერა, თავისი ახალგაზრდობაც კი გაიხსენა, როდესაც საბჭოთა ტანკები ბუდაპეშტში გაწყობდნენ გვახსოვს ხო, სასაკლაო იყო ბუდაპეშტის მოვლენების დროს, თავად ორბანი დარბოდა ამ მოლოტოვის კოქტეილებით ამ საბჭოთა ტანკების წინააღმდეგ და როგორ შეიძლება ახლა ორბანი იყოს პრორუსი? Აქ არის ძალიან მარტივი რაღაცა. ორბანს აქვს საკმაოდ კარგი ინტუიცია პოლიტიკური, ხედავს როგორ ძლიერდება თავად ევროპაში კონსერვატიული ძალები, თადარიგს იჭერს რომ Atlantikis gadaghma, uprostorot Amerikis Sheertebul Shtatebshi, sheizleba aseve amoqiravdes politikuri situatsia da movides klav konservatori khelisuflebashi. Gadasarevat esmis rom rogorc Chineti aris dainteresebuli am shuaderepnit ro ivaqros Evrokavshirtan, radgan amkhela bazaria da qvelas didi populyatsia khmeletze Evrokavshiri 500 millionze meti, am shemsqidvel unarianoba da shesabamisat akidanve uqiravs am adamians tadarigi. Memgoni, ყველა ევროპელ ლიდერებს შორის ერთ-ერთი ყველაზე უჩქვიანესი ხელმძღვანელია ამ კონკრეტული ქვეყნის. Და შორს რომ არ წავიდეთ, ეხლა მაგალითად დღეს რუსეთის პრეზიდენტი პუტინი აწყობს ესეთ ონლაინ სამიტი არის, რუსეთი გიხმობს ქვია, ხო და ძალიან ბევრი ესეთი საგულისხმო მესიჯი გზავნილი ქონდა. Ai să mă gălit, te-ai la ubralut, Elvit Modis, rusulis agentul Makmegahsneli, Sahem Cipo, Rianu Ostișie, Scuela Peri, ta pida piradev, se selvebi, targmni paralel režim și rusetma, șețhvita, sa comisio e biscadahta, dasaluri companie bisatvis, esert. Putinma ivarauda rom ikneba kardinaluri tsulebebi soplio sabanko sistemashi. Amave adamianma, rusetis prezidentma, ganatskhada rom ruseti ekonomikuri zrdis tempebit ustreps Evrokavshiris, daqvirdit Evrokavshiris qvela kveqanas. Ambops sas agretue evropuli jurisdikcie evropulma jurisdikciebma sheçqita anu agar ikneba iseti mshvidi navsaqudelebi evropuli jurisdikciebs gulisqvebs nu aseve ambops rom soplio shevida kardinaluri tsulebebis epokashi ai bevri aseti gzavnili da gamodis aseve globaluri ekonomikis demokratizatsiis მხარდამ ჭერად. Ნუკრი, როგორ ფიქრობთ ახლა, ერთია რა გზავნილები აქვს ამ კაცს, მაგრამ მეორე არის
ასევე რუსეთისთვის კავკასია. Ასე მაგალითად Си Цзиньпинმა, უпросторот ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, რომ უკრაინაში ომით რუსეთი ხელმძღვანელობს მხოლოდ თავისი ნაციონალური ინტერესებით. Მაგრამ აი ამ ყველა განცხადების ფონზე და თან თუ გავთვალისწინებთ აი ზუსტად ორი დღით ადრე ლავროვის ნათქვამს, რომ კარგი სიახლეებია რეგიონალური თვალსაზრისით 3+3 ფორმატს გულისხმობდა. Როგორ შეიძლება ვიფიქროთ, რა შეიძლება მოხდეს უახლოეს მომავალში? Ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ ინტენსიური კონტაქტები არის რეგიონის ქვეყნებს შორის. Გნებავთ იგივე დაპირისპირებული სომხეთ-აზერბაიჯანი, აი მაგალითად ალენ სიმონიანმა განაცხადა, რომ თუ აზერბაიჯანი კვლავ რამე წინაპირობას არ წამოაყენებს, უკვე დაახლოებით ერთ კვირაში შეიძლება მოვაწეროთ სამშვიდობო შეთანხმებას ხელიო. Აგრეთვე რაისი, ირანის ლიდერი, ჩავიდა მოსკოვში. Იქ მთავარი განსახილველი თემა არის ღაზას სექტორი, თუმცა ასევე ნახსენები იყო სავაჭრო ეკონომიკური კავშირები რუსეთთან და გაღრმავება აი ამ ვერტიკალის, ანუ ჩრდილოეთ სამხრეთის, ანუ რუსეთ-ირანის. ეს ყველაფერი გადის საქართველოზე. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა მოხდეს უახლოეს მომავალში იმისათვის, რომ საქართველოში უფრო ნათელი გახდეს საით მივდივართ? Იმის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, რომ აგერ 15 რიცხვში ალბათ გვექნება ეს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. Პირველ რიგში ეს 3+3-ს აქვს ორი მნიშვნელობა, ხო? შიდა და გარე. Რაც არ უნდა, ისე ვიფიქროთ გეოპოლიტიკურად, რაც არ უნდა, ესე იგი დავიწყოთ მოქმედება, ამას შეიძლება პოლიტიკური კრიზისი შექმნას. ეხა ეგ როგორ შეიქმნება გარედან თუ შიგნიდან, ეგ მეორე საკითხია. მეორე მნიშვნელოვანი პოლიტიკა, მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ რუსეთი ტერიტორია ეკონომიკასთან მიმართებაში, სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში არბილებს საკუთარ პოზიციებს. Მაგრამ ტერიტორიებთან მიმართებაში სამწუხაროდ არ არბილებს საკუთარ პოზიციებს და არის საკმაოდ ხისტი ამ მიმართულებით. ეხა გავიგეთ, ხო, ეგრეთ წოდებული, ესე იგი, კონფლიქტის ზონების ტერიტორიების დემარკაცია მოითხოვა, ხო, პუტინმა, და შესაბამისად ხელის მოწერა ეგრე იმაზე ომის განუახლებლობის აქცია. Კი, ეს ითქვა. თუმცა აქვე უკვე იშიფრება აი ერთ-ერთი ისეთი ლიბერალური გაგების პოლიტოლოგია, სხვათაშორის მას ვიცნობ კიდეც პირადად, კახა გოგოლაშვილი პირდაპირ აცხადებს, რომ გალის კონფლიქტების პრევენციის ფორმატი რუსეთს, აფხაზეთსა და საქართველოს შორის სახმელეთო სატრანზიტო კორიდორის აღდგენისა და ორ ქვეყანას შორის ვაჭრობის გაზრდისთვის სჭირდება. Ანუ რუსეთსა და საქართველოს შორის. Ანუ რუსეთი დაინტერესებულია, რომ იყოს გახსნილი სახმელეთო დერეფანი საქართველოზე აფხაზეთის მხრიდანაც. Ანუ პირდაპირ ამბობს ეს ადამიანი და მე არ მგონია ახლა თავად ისეთ ორგანიზაციაში მუშაობს, რომ ახლა ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორია კაცი, აქვს უამრავი კონტაქტი, შეხება სხვადასხვა წყაროებთან და ეს რაღაც ვარაუდის დონეზე არ მგონია, რომ ეს განცხადება გაიგეთ. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ეგ თუ ოფიციალური რუსული პოზიციებისგან არის თქვა, ყველა ამაზე ვარაუდი და გადადგმული ნაბიჯი შექმნეს საქართველოს შიდა პოლიტიკურ კრიზისს. ეს ოცნების ალბათ გასაგები პოზიციაც არის და ერთი მხრივ და მეორე მხრივ არის ერთი ისეთი მომენტი, რომ საქართველომ უნდა, ესე იგი, წარმოიდგინოს ერთი რამ, რომ ჩვენ ვართ სამწუხაროდ აგვისტოს ომის შემდეგ მძიმე გეოპოლიტიკურ სიტუაციაში. ისეთ მძიმეში აფხაზეთზე უფრო მძიმე არის სწორედ ის სამხედრო ბაზები, რომლებიც თბილისთან ახლოს დგანან, და ის, რომ თავდაცვითი უნარები ჩვენი დაქვეითებულია სწორედ ამ ბაზების გამო, არის არ გვიქმნის იმის საშუალებას, რომ უფრო თავისუფლად ვიმოქმედოთ გეოპოლიტიკურ არეალზე, ვიდრე ეს შეგვეძლებოდა ამის გარეშე. Მეორე მხრივ არსებობს სხვადასხვა მექანიზმი. აი იგივე ჩინეთის საჩმას განაცხადა, ხო, რომ საქართველოს არ მომართავს ჩინეთის სახელმწიფოს, რომ ის ყოფილიყო შუამავალი.
Picropro este artetic, ai magalitic neva, ce entuzi, imituro, ruseti, itualisti nepșinur, intercepts, ruseti, gaus, șiršem trevași, da, ari, da, muki de buli, tehnologii uras, telerii, sagit trevași, cinece, dogor cinece, ari, mi-au nehut, da, muki de buli, rusece, da, șeileba, am conflictis, ragas naira, ti se, coșem trevași, mimartule bismicema, mugoare besaru, zahim, mimartule bismicema, ra, mimartule bismicema, Pat შეიძლება ჩვენთვის სასარგებლო აღმოჩნდეს. Მათ შორის ეს იქნება გზების გახსნა, დევნილების იქ ცხოვრები ეთნიკური ქართველების და არამარტო ეთნიკური ქართველების გადმოსვლა, გადასვლა, ეკონომიკური ინტერესი, საერთო ეკონომიკური ინტერესების გაჩენა. Ჩვენ ხა კარგად გვეცდით, თუ არ გაჩნდება საერთო ეკონომიკური ინტერესი ქართულსა და აფხაზ, ქართულსა და ოს შორის, ეს კონფლიქტი იქნება მუდმივი და არასდროს არ დაფსრულდება. Ანუ ჯერ უნდა გაჩნდეს საერთო ეკონომიკური ინტერესები. Გავიხსენოთ ხო, ისტორიული მტრები, გერმანელები და ფრანგები, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომლებიც არ ფიქრობდნენ აი ამ რაღაცა საერთო გაერთიანებაზე, სწორედ მათი ინიციატივით შეიქმნა ევროკავშირი. Ეს სავსებით შესაძლებელია, თუ იქნება საერთო ეკონომიკური ინტერესები. Ეს ერთი მომენტი. ხა მეორე მომენტი. Საქართველოს პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა არის ძალიან ისეთი, უნდა იყოს გასაგები ქართველისთვის, რომ თუ ერთი არის იმედით ცხოვრება, რომ ჩვენ რაღაცა ვცდილობთ, რომ გეოპოლიტიკური რეალობა შეიცვლება და ჩვენ აი ამ გეოპოლიტიკური რეალობიდან რაღაცას მივიღებთ, მაგრამ არსებობს მეორე ვარიანტი, რაც ჩვენ გამოცადეთ ჩვენი ისტორიის განმავლობაში. Mă gândesc că ceva noi nu este fenomen. Chiar rodul său imperiașe, romul este acum de bare bășe, an zegalul ne bi șenzes urcel de bă. Modul său este politicul urizală, romul este șen eronul intereseps, axaliseps. Chiar sunt scop, chiar sunt mizeți zgamo. Și le bă, chiar sănătul tragat să câte pe magram. Am ceva noi nu este chiar de ce ram gamo, iți oiesc rom, să cartolo. Cantau sub ta, igricul de bul, Didio Sobiska, Sakartul Gaertianda, Hogerul, Tonul de Psos Gulisco. Și să vă amintesc, Isrom, pirul era sunt ca, că tu scartul ma politicul ma elita, ma misma națiunea, ma este ares Isrom, taieți o zieba, titon Kramši, ce ceva noi nebis, se se scoat, i cauri ceva noi nebis. Arada e drus cu auda ceva noi nebis. Roța Republica e. Aramartu Erdrus, samuzati celi, nu te mi samuzati celi, garcelta. Da, stori tam mitom i coro, ormuzdat miliardiani, ragas proiecte, mi horcel da bude, sa kakos teritoriaze, da, absolut, sva politica mi din are opt. Magram, ehla, realurat, ares origza, erti, liberale bisgza, romelic, geune bian rom, arena e urtiertoba ruseta, da, კაციშვილ მარის ეს რატო არის სასარგებლო ქართველებისთვის მეტიც ეს უფრო აუარესებს ჩვენ გეოპოლიტიკურ ინტერესებს ვიდრე პირიქით ხელს უწყობს იმაზეც კი განიცდიან რომ ბავშვები სწავლობენო აი 3000-მდე გაიზარდაო რუსი ეროვნების ბავშვების რაოდენობა ქართულ ანუ საქართველოში არსებულ ნუ რუსულენოვან სკოლებში ანუ ამაზეც კი რაღაც კომპლექსი არის რომ ანუ როგორ შეიძლება ახლა ამის გამოხატვა ასე და საინფორმაციო სააგენტოში დაუთმო ადგილი ეს არის ხო მხოლოდ ისეთი ინფორმაციული ტიპის ახალი ამბავი თქო ანუ აწუხებთ ეს ნუ ბავშვი ანუ აქვს თავისი ენა ამ ენაზე იზრდებოდა სწავლობდა ხო ანუ როგორ შეიძლება მე ვთვლი პირადად რომ რაც უფრო მეტი ენა ეცოდინება ქართულს de რაც უფრო მეტი რეგიონული, ანუ ქართველმა რა ენა უნდა იცოდეს სინამდვილეში, ქართულის გარდა. Უნდა იცოდეს რუსული, უნდა იცოდეს ინგლისური, კაი იქნება თუ ეცოდინება თურქული ასევე. Იმიტომ რომ ესა რეგიონალური სახელმწიფოები, ჩვენი ბედი რეალურად, ჩვენი ინტერესები რეალურად არის რეგიონალური ინტერესები, ჩვენ არა ვართ ებრაელები, რომლებიც უფრო დიდ მასშტაბებით სხვადასხვა სახელმწიფოებში არიან გაფანტულები და აქვთ დიდი დიასპორები. ჩვენ ვართ ტერიტორიული ერი და ტერიტორიული ერი ნიშნავს იმას, რომ შენ ამ ტერიტორიების ირგვლივ ყოფ ცენტრებში გაქვს საკუთარი გავლენები. Მე უბრალოდ ვერ ხვდები რატომ არ აქვს ჩვენი გავლენები, რატომ არ უნდა ჰქონდეს ჩვენი გავლენები რუსეთში, სტაბულში და თეირანში. Მაი მარტივი კონფიგურაციით. Აი ვინც კი ოდნავ საქართველოს პროქართული არის, ხო? იქნება ეს შევჩენკო თუ სხვა, ხო?
აქ ყველა ლანძღავს ეს პოლიტიკა არის ანუ პროკართულები ვინც შეიძლება იყოს პოტენციურად იმათ ლანძღავთ რეალურად ხო ანუ ეს თლიანად არის აბსოლუტურად უგუნური პოლიტიკა რომელიც კი ემოციებზე არის აგებული მაგრამ არაფერი სასარგებლო არ მოაქვს სასარგებლო მოაქვს იმას იმისთვის რომ რუსეთმა გადადგას ის ნაბიჯი ნაბიჯსაც შენ მოელი unde condus crămșii răgază gaulanepi. Ești gaulanepi, dreș, cartum chiar, da cărgulie aș, arde condă, ramodini me atle ulisin, ești gaulanepi. Da, ești gaulanepi, da cărgulie aș, te imitui surom, ești gaulanepi, aghadge, samitui săciurua is, am să cartulom, actiuri politica, atar moș, mi-am avut clienta politicul clasma, am clasis națilma, irtma națilma, itamășos, crămșii meu națilma, Stambulși. Unde se coace tâncme buni tâmașii, coordonire buni tâmașii, dar este coordonire buni tâmașii, moițan ședex. Cine am dușem tăcut, că nu vikneved, xovatiu sim dumare obașurăm. Kremlchi, arikneva pro cartul izalda, rombeliț. Anti cartul, când tot el băs, auzile băt miigrebs, miigrebs, xist gada tot el băs, într-o rusebi xist halchie. De sunăcă, că nu are ertchel istoriei scămal obașii. Da, este cineva ce nu este damazian nebeli. Ეს შეხოდაშორის ერიკ სკოტი არის ესეთი ამერიკელი მეცნიერი რომ ან დაწყირა ესეთი სტრენჯერ ხო ნაცნობი უცხოები და ნაცნობი ხო აქ არის ისე ფემილიარ სტრენჯერს ქვია ესეთი სადაც არის ესეთი მომენტი რომ როგორ მოახერხა საბჭო კავშირის 2% იგულისხმო ქართველები კლებში ესეთი გავლენების მოხდენა და იქ პირდაპირ წერს რომ ქართველები საკუთარ პოლიტიკით საკუთარ კულტურული და სხვა სხვა პოლიტიკით კრემლში საბჭო კავშირის დროს თრგუნავდნენ რუსულ იმპერიალისტურ გამოვლინებებს და ახალისებდნენ კოსმოპოლიტურ რაღაც ესეთ გამოვლინებებს ეს დამაბალანსებელი თუ არ გაჩნდება კრემლში ჩათვლით რომ ჩვენ რუსეთთან მიმართებაში ვერ მოვიგებთ ვერაფერს ეს დათმობებიც არის ტაქტიკური დათმობები რაც რუსეთმა გააკეთა არის კი სასარგებლო საქართველოსთვის მაგრამ იმისთვის რომ ჩვენ სტრატეგიული შედეგი მივიღოთ ამას ჭირდება კრემლში ქართული გავლენების გაზრდა კი ბატონო აი ამ ამერიკელმა მეცნიერმა სწორად დასავლელები ხშირა და მაგალითები არის თვალნათელი მაგალითები ახლა რა გავიხსენო მაგალითს გეტყვით ძველი სადგურია მოსკოვში პავილეცკი ვაგზარ პავილეცკის სადგური სარკინიგზო სადგური და როდესაც ლენინი რომ მოკვდა ანუ გარდაიცვალა სტალინი დახვდა ამ სადგურზე და თავის ბეჭზე სხვებს არა ანუ სხვები ხო იდგნენ იქ ამხანაგები არაო ეს კაციო ხელით მიუასვენოთო და პირდაპირ კრემლისკენ გაიყვანა ბეჭზე მოიკიდა ქართული წესით და რუსები იდგნენ უყურებდნენ გაფართოებული თვალებით ეს რა ქნაო ანუ აი ასე მარტივად ბუნებრივად წევდა ეს კაცია თავის ავტორიტეტს აი იმ რუსულ დიდ მასაში ანუ ესეთი მომენტები იყო მე უბრალოდ ერთ რამეს დავამატებდი ეხლა ნუ კრემლი რას ხომ მე ზოგადად მე რატომ იმაჩნია რომ რუსეთთან უნდა კონდეს პირველი შე დიპლომატიური ურთიერთობა და ჩვენთან აი ეს ხიდი რომელიც ჰქონდა 10-ული წლების წინ ეს ხიდი კვლავ უნდა გაიძოს და რატომ? შეხედეთ ორ მოცემულობას მოვიყვან. ორივე ჩემთვის ერთგვარი დღევანდელ, ანუ ისტორიულ ეპოქას რო გადავხედოთ, დღევანდელ დღესაც რაღაცა პოლიტიკური სახელმძღვანელო. ერთი რაც ნუკრი მძანა, ეს არის გიორგი ბრწყინვალეს ეპოქალური პერიოდი იმ ეპოქის დიპლომატიის არის ყველაზე მაღალი მწვერვალი, რასაც ავლენდა გიორგი ბრწყინვალე. იოჰანის თავარ ჩობა ნოინთან მიმართებაში, როდესაც საქართველო როგორც სახელმწიფო და როგორც ქვეყანა გადაურჩა იმ დროინდელ იმ რაღაცა ომის საშიშროება იქნებოდა თუ სხვა ის კატაკლიზმები, რომელიც ჩვენ ქვეყანას უქადდა ის პერიოდი. და მეორე, უფრო შორს წავალთ, მაგალითად ეხა როდესაც პონტოს სამეფო გაუქმდა ემის რა ქვია რომსა და პარტიას შორის რომელიც დღევანდელ ირანის ტერიტორიაზე გამუდმებით მიდიოდა პოლიტიკური დისკუსიც და კონფრონტაციას ეს ხშირად სამხედრო კონფრონტაცია იყო იმ პერიოდში ქართლის სამეფო აი დარიალის კარს ეძახდნენ რა ამაზე ჰქონდა კონტროლი აღებული და შესაბამისად როგორც კი დაბალანსდებოდა სიტუაცია პოლიტიკური ამ ძალიან ხშირად ამ დიდ პოლიტიკურ დივიდენდს იღებდა ქართლის სამეფო ამ ორ პოლიტიკური ძალთა ჭიდილში და ამიტომ ჩვენ ერთ პოზიციური არ უნდა ვიყოთ არაფრის მიმართ
ჩვენ რატომ ამბობთ ახლა? ჩვენ რა შევჭირდება პოლიტიკური ვაჭრობა, ხო? ჩვენ მოზომ, ანუ კომპენსირება უნდა მოახდინოს ახლა, რაც ნუკრიმ ზანა მაგალითად ერთის მიმართულებით თუ ვიღაცა აწარმოებს, ეს რაღაცა ის კი მოღალატეობრივი კი არ არის, რომ სხვადასხვა სახელმწიფოებთან აწარმოო შენ მოლაპარაკებას, ზოგთან პოლიტიკური გეკრება, ზოგთან სტრატეგიული გეკრება, ზოგთან ეკონომიური გეკრება, ზოგთან სავაჭრო, ზოგთან ნუ რა მნიშვნელობა ყველა მხრივ კულტურული. Შესაბამისად, ეს ერთი მეორესთან კომპენსირებით უნდა, კომპენსირების ხარჯზე უნდა ხდებოდეს. Ანუ თუ ერთი რაღაცა სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული გამოწვევა არის და რაღაცა დარტყმას მოველით, მეორე სახელმწიფოთა დაბალანსებული პოლიტიკით, ეს ავტომატურად პოლიტიკა ხო ჯაჭვური რეაქცია ისევე როგორც ეკონომიკა. ეს დაბალანსებას გამოიწვევს. Amitot ჩვენ სასახად მაგით გვჭირდება, ხო? Anu, როგორც კი აი ეს ультраლიბერალური ძალა, რომელიც ჩვენ გვიყიჟინებს, რომ ყველა ჩვენი მცდელობა, რომელიც იქნება დიპლომატიიდან წამოსული, არის მოღალატეობრივი თურმე. Აი ეს აპრიორშივე, აი ეს რაღაცა მეტასტაზი უნდა ამოიკვეთოს. თორე აი ეს თაობებს გადაყვება მერე. Და ეს უგუნური, არარაციო, ცხელი თავების პოლიტიკა, რომლის ნაცელი მაგალითი ჩვენ 90-იანებში გამოვიარეთ, აი ეს პოლიტიკური შიზო, რასაც უყურებთ, ხო? აი ეს ძალიან ტენდენციური გახდება. პოლიტიკაში ახლა ტექნოლოგიები იცვლება, თორე მართვის სტილი და აი ეს ახლა ჩემი აზრით ის დიპლომატიური სკოლა, რაც საფრანგეთს ტალეირანის დროს ჰქონდა და ზოგადად რაც ახლა დასავლეთ ევროპას სხვათაშორის რასაც ვერ წაართვენ ზოგადად და ევროპული განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპას თუნდაც უნგრეთი რო ავიღოთ, ხო, იმის რა ქვია, ჯერ კიდე იმის რა ქვია, ელმოშის და არპადის პერიოდში დიპლომატიურ ესეთ საწყისებზე ჩამოყალიბდა მათი რაღაცა საგარეო კუთხით ეს მიმდინარეობა და შესაბამისად თუ ჩვენ არ გავაღრმავეთ ეს ურთიერთობა ამ თვალსაზრისით, რასა დიპლომატიური და პოლიტიკური ვაჭრობა ქვია რეგიონის მასშტაბით, ну, араფერი არ გამო. Თან ახლა ჩვენთვის ახლა უმთავრესი რა არის, ხო? ყველა ჩვენ ქმედებას და ნებისმიერ სახელმწიფოს საგარეო კუთხით გაკეთებული განცხადება იქნება თუ პოლიტიკური ნაბიჯი იქნება, შეფასდეს პირველ რიგში საფასდება. ფასდება რეგიონალური მასშტაბით. ჩვენ ახლა ყველაზე ახლო შე რას უჭირდება, ვისთან უნდა ქონდეს ეკონომიკური პოლიტიკური ვითარება? რუსეთთან, თურქეთთან, აზერბაიჯანთან. აი ამ ესე ვთქვათ პარადიგმაში, პოლიტიკურ პარადიგმაში, რაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, გარდაუვალია, რომ თუ ჩვენ ამ ქვეყნებთან არ გვექნება როგორც მინიმუმ საუბრის დონეზე თუ დიპლომატიის სახით ჩვენ რაიმე ესე ვთქვათ ძირეულ თუ ეგზისტენციურ საკითხზე შეჯერება, ну, არ ვიცი, ხა, ბატონო, ჩვენ რას ვაკეთებთ, ხა? Ანუ რა უნდა გავაკეთოთ? Ну, ალიევმა მაგალითად საზღვაო მიმოსვლა, ხა, ჩვენ უსმინეთ, ხო? ილიაუნის ერთი პროფესორი გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენი ისტორიული მეზობელი იყო უკრაინა, ზღვას მოაშთეს უკვე და, ну, არ ვიცი, ხა, როგორ ვემეგობრებოდით საუკუნეების წინ უკრაინას პირდაპირ მეგობრობის სახმელეთო ის ქონდა ამის თქვა მიმოსვლა უკრაინასთან და თუ გვარი ხომ არ გახსოვს, ვინ იყო უბრალოდ ისე დამაინტერესებს მინდა სპორტული? Ну, გიგი ქვია და ხა გვარს მიშენ გასაგებია კლინიკა. ხო, არა, ეს არის პოლიტიკური შიზო, მეტი არაფერი არ არის. და ანუ ამით ყვებავენ რა გეუნება ადამიანი, უმთქე ხა ის რო სტუდენტს ეტყვის, პროფესორი ეუნება სტუდენტს, რომ ისტორიულიო მეგობრობაო და მეზობლობაო ჩვენ უკრაინასთან ქონდაო და არა რუსეთთან, ანუ ვითომ ჩანაცრევის პოლიტიკას აკეთებს. საქმე ისაა, რომ რუკები აქვს, რომ პირდაპირ, ანუ ერთ-ერთი რუკა მაქვს, რომ გაგრა არის უკრაინის შემადგენლობაში. და იმან ის არახამიათ ყველა არამბობდა, არახამიათ ყველა არამბობდა, რომ სოჩაზე და იმაზე გავიყვანთო ჩვენო საზღვარსო. Ну, არა, ეგ სხვადასხვაში ხე მიხვდივით და საუბრობთ ის წერს იქში, რომ ესე იგი აბრეშუმის გზა ხევსურეთში და მთიან ტერიტორიაზე გადიოდა, ამიტომ იყვნენ ხევსურეთს ჯრები მაგიტომ ქონდათ. აი ჯერ გეოგრაფიის ცოდნა არის საჭირო იმისთვის, რომ ხევსურეთში და მთიან ზოლში ვერ აბრეშუმის და სააკაშულზე ამბობენ ეს ბიპოლარული აშლილობაო რაღაც, მაგრამ ამას წინათ უბრალოდ ისე ვათვალიერებდი, ვკითხულობდი და ანუ რა სხვაობაა ბიპოლარულ აშლილობასა და შიზოფრენიას შორისო რა, და გამახსენდა უბრალოდ ბევრი ყავთ ესეთი იქ სექტაში, ესეთი ტვინ ნაღძობი ხალხი და უბრალოდ დასანანია სადღაცაი საკუთარ თავში ჩავიკალი იმის სურვილი, რომ აკადემიურ ხარისხებზე ვიფიქრო ვინაიდან საკმაოდ დევალვირებულია ეს. ახლა მქონია მაგალითად შემთხვევა გავსაუბრებულვარ ადამიანს და სადოქტორო მაგ დაცულიო, საკანდიდატო მაგ დაცულიო და ანუ უბრალოდ ვერ ხვდები რა თემაზე უნდა ელაპარაკო ამ ადამიანებს. აი ეს გამოსასწორებელია, ახლა ის კვლევაც პისამ რო დადო
Ramd gomareoba, ganatlebis khriv. Sakartveloshi, eset principshi imis lakmus indikatoria. Ai asati profesorebit da kandidatebit da doktorebit amotenilia kartuli. Samkhedro, ganat samkhedro ekspertebat, chven kvevlinebodren, ekha ar minda sakhali da gvari tkva da nukrematsitsis da shetsitsi, blogerebi, romlebits samkhedro ekspertebs irkhmevdnen, romelsats martla erti chveni megobari khumroda, sangari ar gautkhriat da samkhedro ekspertebat kvevlinebodne, jarshi namqopaza tavida Sangari ar gautre, da. Sasurvelis, realubis, gasagebis, celobit, tavat, cergolei, șuilebis, da, imati, da, sasini rogahten, mere. Anu, subiectul obidan, prinsi, im donem de gamo, diodino, sasurvelis, realubis, gasagebis, gamo, adamians, romelis, obiectul analiz, de da, exacten, bogalates, tad revandel, dres, rodesat, mati, politivis, samhedro, prognozi, ar gamartuda. Nu arvici, ha, zogma, mesrokia, socialul se liga upa, zogma, ti sam hedru aviații, dar mi-i doar. Ubrol, drogă, era asta. Blogere, bidari, ara, sisul, ara, is blogere, bidari, sam hedru. Romlet, ma zomica, gesta, isin isheda, n-am atetereps. Vine, ha, sisul, le epsla paracopa. Iset, ragat, se vzgoi sa obrebe, ha, sa acașul, sparket, is generali, gamudista, ima strako, nu, jangi, ani tanki, ako da, uri, kuiri, sakmani, de hamas, rușeci, n-au de gobe, rusa, zarana, i tanki, des problema, da, arana, i aviații, istu, șei, arag, is problema, argak, mogala testa, ima dați hadem, nu, mic mat, ragat, se, etuar, ima narativ. Sabolot, nu, carga dauina, heta, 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 Hai, mă rai, tu îl conceptezi, geopoliticul conceptezi, nu gai gusta, ism, da, marti ura ca să-i bid apeli repsho, mogalate. Ho, ai sit, ho, vreau de nimeni, sit, ho, ar fi tot schemzul anelobin. Ho, nu, atka sune ben, am sit, ho, ak, ar fi zerti, se pnișoane momenti. Dacă ar fi fost un ras, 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 ar fi fost un Catastrofos, mă rog, ai raționat de iuiro, am denit arudat cu a mea arert, e treșim bitcoin, se scanatele bi sistemis, ceavarna se strulu. Raționat cu a araperi ai tulip. Nu ai total urat araperi ai tulip. Te smianiști, ne-o simt azi, mehrat Adamiene, bi se segi azromneba. Rat rugades, mi tu propriu, mi tu ulgahteba. Es procesi garda uval, esam tocar. Razet se gătșeam să obrob de tigra, gas ceoba nu îndi da, suha s-o centișe, gas ceoba ni gaule nepi. Este ti azrone, bama s-o imoxte, se spacti. Sam tocar o realoba, da, ceoen princip și zalian nisat peuri teme biganu ihilet, magram, erterti mainz centraluri tema i cocioen guaux, ghide u șuidit uti, mainz rom ceaua genot, ceoen telemacurebeli sacmis curs și. Nu, Senatma, Americii Șerștebuli Statebi Senatma, Bidenis administrațias, Ciaugdo, as 6 miliardiani, Otsneba, Dahmare Baze, Ucrainistvis. În principiu și Bideni da misi administrația amizgamo isterica și arian, nu, scoada scoagan, scoada bebiga ketta, Amavedros Germania, Moicua Capicuebma, Deutsche Bani, Oelazem Schuilian, Tauari, Koehnis, Sarginigzo, operatori, Odzdaut Xatian, Capicua Samzadeps, Gaipicnen, Memankanebi, da, tocmai ar mai degine, atas se meti, șemat gen lobagacerda, în Teli Germaniei sunt maștabit, hoț ar mai degine, atho. Ai Münchenii din Berlin am de, răuvici, da, Hamburg și în Saporto Calakiari. Arari sa kmarte vitareba, da, ai romi ubrundet am Ukrainis admi da hmarebas. Aseve, magalitat,
ერთ-ერთი კონსერვატორი პრეტენდენტი საპრეზიდენტო პოსტზე ამერიკის შეერთებულ შტატებში აცხადებს ასეთ რაღაცას. ეს არის ინდური წარმოშობის რამასვამი, რომელიც ამბობს, რომ ამერიკელ ნეოკონებს სურთ, რომ გააგზავნონ შეერაღებული ძალები უკრაინაში, მაგრამ ისიც კი არიციან და არ შეუძლიათ დაასახელონ ამ ქვეყნის ის რაიონები, რეგიონები, სადაც ამ ძალების გაგზავნა სურთ. Ну, Бушин იყო ამაზე განცხადება, რომ თუ კი ვთქვათ უკრაინა წააგებს, ბაიდენი ამბობს, და ეს არ უნდა დაუშვათო, მაშინ შეიძლება ამერიკელ სამხედროებს პირდაპირ დაპირისპირება მოუწიოთ რუს სამხედროებთან, ანუ პირდაპირ ესეთი დაპირისპირება მოხდესო. Ხო და ესეთი რთული ვითარებაა ახლა ამ ხელა დახმარება რო უწყდება უკრაინას ასევე ევროპიდან 90%-ით შეუმცირდა. Ანუ ეს ფაქტობრივი ფიასკოს წინაშე დგანან ზელენსკი და მისი ეს კამპანია. Ნუკრი, ისევ თქვენთან გადმოვალე, გვაქვს კიდევ 5 წუთი. Როგორ ფიქრობთ ახლა? Აი ეს ზელენსკის ჰაერში გამოკიდებულობა რამდენი ხანი შეიძლება კიდე გაგრძელდეს? Აი ამ სიტუაციაში. Mă gândesc la ce tahani. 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 Mă gândesc la ce გამოჩნდა სამხედროებსა და ზელენსკის შორის დაპირისპირება პოლიტიკურ კრიზისზე მიანიშნებს. Მთელი ზელენსკი იყო ბრენდი, მნიშვნელოვნად შეფუთული, მნიშვნელოვნად ესე საერთაშორისო ასპარეზზე წამოწეული ბრენდი იყო და ეს ამ ბრენდმა განიცადა ფიასკო. Სწორედ ახლა ნახეთ, რომ ამ ბრენდს დაფინანსებლები აღარ ახავს. Ეს ესეა. Da, თავადაც გააუქმა ის online ჩართვა ქონდა დაგეგმილი სენატის სენატორების მიმართ, მაგრამ რო ნახეს, რომ ერთი ამბავია ატეხილი და რესპუბლიკელებმა ყველა მოარიდქვა, იქ ერთ-ერთმა კიდე დამოუკიდებელმა სენატორმა, ანუ ფაქტობრივად დაბლოკეს ეს ინიციატივა და იქ ასევე რა არის ხაზგასასმელი, რომ უკრაინის გარდა იქ იყო გათვალისწინებული დახმარება ისრაელისადმი და თქვენ წარმოიდგინეთ ტაივანისადმი. Ხო და ახლა ეს ტაივანისადმი შეერთებული შტატების დახმარება, ეს პრინციპში აი ეს ვიზიტი, რაც შედგა ერთდღიანი ვიზიტი ურსულასი, შარლ მიშელისა და ჯოზეფ ბორელის, ანუ წითელი ალმის ფრიალი იქნებოდა ახლა სი ძინპინისთვის. Და მათ ბოდიში ერთი საგულისხმო ფაქტი ის არის, რომ ამ 50 მილიარდიან დახმარებაზე, რაზეც უთხოს, პოლიტიკანოზე ვკითხულობ დიდილას, რომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ის იყო, ნუ ეხლა უკვე ძალიან გულიწყობა, ძალიან ცუდი სიტუაცია, მაგრამ უკვე სასაცილო არის, ერთი გახლავთ გერმანიაში შექმნილი კრიზისი და მემარჯვენეების გამარჯვება. Financial Times-ი წერდა, წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ, რომ რა დონემდე ყავთ გაწირული. Ანუ აქ ქვეყანა სავალულო მდგომარეობაში, თუ ხა ზელენსკის ბეც არავინ არჩევის და მისი ხუნტის იქ რო არიან ხელისუფლებაში. Ამ დახმარების ერთ-ერთ მიზეზს პირდაპირ ამბობენ რა, კრიზისული სიტუაცია და აი ეს მემარჯვენეების, ესე ვთქვათ, ესე რა ქვია, რეგიონში მემარჯვენეების გამარჯვება. ვიტყვი, ესე იგი უკრაინელებზე. უკრაინელები მართლა ვაშკაცი ხალხი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ესეთ ომს სხვა ერი ევროპაში, შეიძლება პოლონელები მაქსიმუმ ვერ გაუძლებთ. Dasalt Europa n-am divot. Magram ragat raționalismis matxvalis kho unda ipos anu. Tsiraude sakutar natsiis imis gamo ro ragatsas miaxtio. Rat ra dgeshits aris ukrainili ere chavarnili aris nevitqvi tragikuli mdgomareoba, imitoro iset ragatseebze xteba, iset ragatseebis gamo xteba uaris tkma takhmarebebze, romelits nu ყოველ შემთხვევაში უკრაინელებმა უნდა დასვას შეკითხვა, რატომ იბრძოდი ამას. Ხო, ამ შეკითხვას აუცილებლად დასვამენ და ისიც გასაგებია, ვის დაუსვამენ ამ შეკითხვას. Ო და არ მგონია იმ ადამიანის ბედი ისეთი მოფენილი იყოს
კარგი დასასრულით. Ნუ ერთადერთი შეიძლება რომელიმე მსხვილ ამერიკულ კორპორაციაში, ალბათ უფრო სამხედრო სამრეწველო კომპლექსში რაღაც ინსტრუქტორის პოზიცია ალბათ შესთავაზონ, ვინაიდან ამასობაში გაერკვეოდა უკვე. Მისი ბედი დასაწყისივით პოპულარული არ იქნება. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Მაყურებელ შევახსენებ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ისტორიკოსი ნუკრი შოშიაშვილი და სოლიდარობა მშვიდობისთვის წევრი იურისტი ჯაბა ჯანკვეტაძე. Მე ხვალამდე გემშვიდობებით შევხვდებით 4 საათზე. Thank you.